დილამშვიდობის საქმიანი ეთერს Pirveli 6 ივნისს ვიწყებთ BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. ნებისმიერ პროექტში, რომელსაც ოპიკი ახორციელებს, მათთვის მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს სახელმწიფო მხარდაჭერა. ასეთია BMG-ს კითხვაზე ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო კერძო საინვესტიციო კორპორაციის ოპიკის პრეზიდენტის პასუხი ანაკლის სპორტთან დაკავშირებით. საქართველოსა და ევროკავშირს შორის საგარეო ვაჭრობასთან დაკავშირებული საბაჟო პროცედურები მარტივდება. კანო პროექტით ქვეყანაში ევროკავშირის მსგავსი საბაჟო პროცედურები ინერგება, რაც საქართველოსა და ევროკავშირს შორის საგარეო ვაჭრობასთან დაკავშირებულ საბაჟო პროცედურებს გაამარტივებს და შექმნის საქართველოსა და ევროკავშირის მეწარმეებისათვის ერთნაირ საბაჟო რეგულაციებს. სამინისტროების და მათი დაქვემდებარებული საბიუჯეტო ორგანიზაციების მიერ იანვარ-მარტში გამოცხადებული ტენდერების შედეგად წარმოქმნილი ეკონომია 27.308.875 ლარს შეადგენს. ამასთან დაკავშირებით 2019 წელს გამოცხადებული ტენდერების შედეგად წარმოქმნილი ეკონომიის შემდგომი გამოყენების თაობაზე მთავრობის განკარგულებაში აღნიშნული. თბილისის მეტროპოლიტენის რეაბილიტაციო სამუშაოების გამო პირველი ივლისიდან მეტროს მუშაობის გრაფიკი იცვლება. რეაბილიტაციის დროს მეტრო მუშაობას 1 საათით ადრე ღამის 12-ის ნაცვლად 11-ზე დაასრულებს. კახაკალაძემ შესაბამის სტრუქტურებს მრგვალ ბაღში წარმოებულიარეაბილიტაციო სამუშაოების დროულად დასრულება დაავალა. კომპანიამ სამუშაოები ვერ დაასრულა და მერის გადაწყვეტილებით ის მრგვალი ბაღის რეაბილიტაციას ვეღარ გააგრძელებს. დედაქალაქის მთავრობა თაბუკაშვილის 46 ნომერში მდებარე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ეგრეთ წოდებული კადეტთა კორპუსის რეაბილიტაციას იწყებს და შენობის პროექტირებაზე კონკურსს აცხადებს. თბილისის ინფრასტრუქტურის განვითარების საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელის გალაქტიონ ბუაძის განცხადებით ვაშლი ჯვარში ესტაკადა დაახლოებით 10-15 დღეში უნდა გაიხსნას. მოპედისა და მსუბუქი კვადროციკლების სამართავად მოქალაქეებს მართვის მოწმობის აღება დასჭირდებათ. ამასთან დაკავშირებით საგზაო მოძრაობის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებების პროექტში აღნიშნული, რომელიც პარლამენტში უკვე წარდგენილია. ცივი იარაღის გაყიდვაზე რეგულაციები იცვლება და მის უკანონო ტარებაზე სანქციები მკაცრდება. ცივი იარაღის რეალიზაციისათვის საჭირო ლიცენზია 100 ლარამდე ეღირება. საშუალოდ ქართველ ფერმერებს 4 ძროხა, 2 კამეჩი, 2 ღორი, 6 თხა და 11 ცხვარი ჰყავთ. ამასთან დაკავშირებით გაეროს სურსათის და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის მიერ ჩატარებული გამოკითხვის შედეგებში აღნიშნული, რომლის ფარგლებშიც საქართველოს მასშტაბით 3687 ფერმერია გამოკითხული. ბლუმბერგის ინფორმაციით, ვენესუელას მხრიდან 2016 წელს აღებული კრედიტის გადაუხდელობის გამო გერმანულმა Deutsche Bank-მა გადაწყვეტილება მიიღო მისი კონტროლის ქვეშ აიღოს ვენესუელას კუთვნილი 20 ტონა ოქრო. მსოფლიო ბანკმა კი 2019 და 2020 წლებში ბარელი ნავთობის ფასის პროგნოზი 66 და 65 დოლარამდე შეამცირა. დილამშვიდობისა, დღევანდელი საქმიანი დილა ბიძია ფრიდონის ამბებით უნდა დავიწყოთ. ფრიდონი ისევ ახსენე განწყობის შესამსუბუქებლად, სინამდვილეში კი Freedom House-ის ერთ-ერთი დირექტორის კვლევის და ანალიზის მიმართულებით სარა რეპუჩის ინტერვიუ და ნამონარიდი მაქვს თქვენთვის გასაცნობი. საქართველოში ოლიგარქების გავლენა და კანონის უზენაესობა კვლავ გამოწვევაა. ამ სათაურით გამოაქვეყნა მასალა ამერიკის ხმა. საქართველოს კავკასიის ქვეყნებს შორის საუკეთესო შედეგები აქვს. რეალურად ჩვენი რეიტინგებით ის ევრაზიის რეგიონში საუკეთესოა, მაგრამ კვლავ არის ბევრი გამოწვევა და გლობალური მასშტაბით საშუალო შედეგებს ვაჩვენებთ. ფიქრობ, საქართველოში ორ უმთავრეს გამოწვევას ვხედავთ. ერთი ეს არის ოლიგარქების გავლენა და ფაქტი, რომ ამ არარჩეულ პირებს აქვთ კონტროლი პოლიტიკურ პროცესზე. მეორე კი კანონის უზენაესობა და საკანონმდებლო და აღმასრულებელი ბევრი ჩარევა სასამართლო სისტემაში, რაც მას არ აძლევს საშუალებას იფუნქციონიროს როგორც დამოუკიდებელმა ინსტიტუტმა, ამბობს ამერიკის ხმასთან ინტერვიუში სარა რეპუჩის საერთაშორისო ორგანიზაცია Freedom House-ის ერთ-ერთი დირექტორი კვლევის და ანალიზის მიმართულებით. Freedom House-მა ახალ ანგარიში, რომელიც მსოფლიოში მედიის თავისუფლების მიმართ არსებულ საფრთხეებს მიმოიხილავს, საქართველოსაც რა თქმა უნდა ბევრი დაწერა და შეკითხვაზე არის თუ არა თავისუფალი და დამოუკიდებელი მედია ქვეყანაში, საქართველოს 5 შესაძლო ქულიდან 2 ქულა აქვს მინიჭებული. ეს საშუალო მაჩვენებელია შკალაზე, სადაც 0 არის ყველაზე უარესი
უმაღლესი, 4 კი საუკეთესო მდგომარეობას ასახავს. ამ ანგარიშში საქართველოს მედია მდგომარეობა ცალკე არ არის განხილული, თუმცა წლევადელი შეფასებით დემოკრატიის კუთხით ქვეყნების შეფასების ინდექსი საქართველოს პოზიცია ერთი ნიშნულით შემცირებას აჩვენებს და ანგარიში ოლიგარქი აქტორების დიდ გავლენაზე არის ყურადღება გამახვილებული. მცირედი უკუსლის მიზეზებს შორის კი ბოლო საპრეზიდენტო არჩევნები და ბიძინა ივანიშვილის არაფორმალური მმართველობა და გავლენაა დასახელებული. ამავე ანგარიშის თანახმად ანტიდემოკრატიული ლიდერები მყიფე დემოკრატიის მქონე ქვეყნებში მედიის მოთვინიერებას სხვადასხვა ეკონომიკური საკანონმდებლო თუ პირიქით კანონგარეშე ინსტრუმენტები და ქმედებები ცდილობენ სულ დაადუმონ კრიტიკულად განწყობილი ჟურნალისტები და გააძლიერონ თავის მიმართ ლოიალურად განწყობილი მედია საშუალებები. გარდა ამისა, მდგრადი ბიზნეს მოდელების სიმცირე, ნდობის ნაკლებობა, დეზინფორმაციის ნაკლები და სხვა ფაქტორები დამოუკიდებელ მედია სექტორს კიდევ უფრო ასუსტებს აღნიშნული ანგარიში და სარა რეპუჩი ამბობს, რომ ბოლო 10 წლების განმავლობაში მსოფლიოში პრესის თავისუფლების მხრივ კლება გრძელდება და ეს პოლიტიკური უფლებების და სამოქალაქო თავისუფლებების კლებასთან ურთიერთდაკავშირებული საკითხებია. აქ არ არის საუბარი მხოლოდ საქართველოსზე. რეპუჩი განსაკუთრებულ ყურადღებას ამახვილებს ევრაზიის რეგიონზე და ახლო აღმოსავლეთ ჩრდილოეთ აფრიკაში არსებულ კლებაზე. მისივე შეფასებით პრესის თავისუფლების მხრივ შედარებით უკეთეს და უარეს მდგომარეობაში მყოფ ქვეყნებში შეზღუდვის ტაქტიკები არის განსხვავებული. იმ ქვეყნებს შორის, რომელსაც Freedom House-ი თავისუფალ ქვეყნებს მიაკუთვნებს 19%-ში, ანუ 16 ქვეყანაში ბოლო 5 წელიწადში მედია თავისუფლება შემცირებულია. ძალიან საინტერესო ინტერვიუა, საკმაოდ ვრცელი მასალა, დეტალურად გასაცნობა ტრადიციულად შეგიძლიათ BMG-ის ვებგვერდს ესტუმროთ და რა თქმა უნდა, დამატებით ამაზე მსჯელობაც არ არის, თქვათ, შეზღუდული. თავისუფლებაზე, სწორღირებულებებზე და კანონის უზენაესობის თემაზე კი TV25-ის მიერ მომზადებული რეპორტაჟი არ მინდა რომ გუშინდელი უყურადღებოდ დავტოვოთ. TV25-ის ინფორმაციით ქობულეთის მუნიციპალიტეტის მერის მიერ დაფუძნებულ ქობულეთის სანდასუფთავებაში 15-მდე თანამშრომელი ფაქტიურად არის დასაქმებული და ხელფასს იღებენ. ტელეკომპანია აღნიშნავს, რომ ირაკლი რომანაძემ ქობულეთის სანდასუფთავებაში მუშაობა ძმის მერის ზედამხედველობის სამსახურის უფროსის მინდია რომანაძის დახმარებით დაახლოებით 1 წლის წინ დაიწყო და ის ყოველთვიურად გაურკვეველი მიზეზით ხელზე იღებს 400 ლარს. ტელეკომპანია იმასაც ამბობს, რომ რომანაძე ბოლო 3 თვე სამსახურში, როგორც თავად ამბობს, ჩვეულებების გამო არ ყოფილა. ამასთან დაკავშირებით კი თავად ამ აიპის ხელმძღვანელმა სულიკო ბლადაძემ არაფერი იცის. ასევე ქობულეთის სანდასუფთავებაში მუშაობს სულიკო ბლადაძის ძმაც ნუგზარ ბლადაძეც, რომელიც ყოველთვიურად ხელფასის სახით იღებს 750 ლარს. ტელეკომპანია წყაროზე დაყრდნობით იმასაც ამბობდა, რომ ყოველ დღე სახლშია ეს ადამიანი და არც ის მუშაობს. მათივე ინფორმაციით ბლადაძემ სამსახურში საკუთარი ცოლის ძმაც დაასაქმა. დაასაქმა და კითხვაზე რატომ, მის პასუხში არსად ისმის შესაფერისი კადრია, პროფესიონალია, გამოცდილება ჰქონდა, კონკურსი გაიარა ან რამე მსგავსი. აი რას პასუხობს TV25-ს ბლადაძემ, ეს შეგვიძლია ჩვენც მოვისმინოთ. რას ხედავ ნეპოტიზმი? ვინმე ხარჯზე დავასწრე? ცოლისმა. არა, შენ ცოლისმა ხარ დავნიშნავდება, ვერ გავიგები ახლა. დავნიშნეს, დიახ, მოვედი ახლა. შევხედე ადგილებიც არიან და მოვიყვანე ცოლისმა და დავნიშნე. რა ამაში? ჟურნალისტის კითხვა არ მდგომარეობდა იმაში, მისი ცოლისმა უნდა დაენიშნათ თუ რომელიმე მისი ოპერატორის ან თანამშრომლის. თემა სულ სხვა იყო. ქობულეთის მერმა კი მირიან ქათამაძემ სანდასუფთავების სამსახურის უფროსი სულიკო ბლადაძე თანამდებობიდან გაათავისუფლა ამ სიუჟეტის და ამ ინტერვიუს შემდეგ. მისი განმარტებით ის არა შესაძლო ფიქტიური დასაქმებულების, არამედ ჟურნალისტებთან არაკორექტული ურთიერთობების გამოა სამსახურიდან დათხოვნელი. და პრინციპში არც უნდა გვიკვირდეს, უფრო 7 ტონში იგივე პრეზიდენტმაც გვითხრა რამდენიმე თვის წინ. კიდევ არაერთმა და არაერთხელ, ხო და ვიდრე შემდეგი რეიტინგი გამოქვეყნდება, რომელიც სამართლიან გარემოზე ან ნეპოტიზმზე რაიმე არ მოსაწონს დაწერს, ეს უნდა გავიხსენოთ ხოლმე, იქნებ მიზეს ბევრს ვაძლევთ უბრალოდ მსგავსი რეიტინგების და ანგარიშების დამწერს, რომ მიგვითითონ და ბევრიც დაწერო. და მაინც ჩვენ ხომ საქმეზე ვაკეთებ თავარ ორიენტირს და უკეთეს ქვეყანაში და წარმატებაზე გვაქვს სწორება, ხო და მაგალითები რომ ბევრი გვჭირდება, ამაში დამეთანხმებით ალბათ. Forbes-მა მორიგი ამჟამად self-made ქალბატონების რეიტინგი გამოაქვეყნა, სადაც ამერიკელი მილიარდერები მოხვდნენ ამ რეიტინგში, სხვადასხვა სფეროს ადამიანებს შეხვდებით, მათ შორის სპორტსმენებს, მომღერლებს, მსახიობებს, ბიზნეს მაგნატებს და ასე შემდეგ. სრული სიის მოძიება Forbes-ის ვებგვერდზე შეგიძლიათ, პირველ ათეულს კი ჩვენი ჟურნალისტები მარიამ ადამია, ანუკა ჯოხაძე და ლევან თაღიაშვილი გაგვაცნობენ. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა.
დროთა განმავლობაში სტერეოტიპები იმსხვრევება და უფრო მეტი ქალი ერთვება ბიზნეს საქმიანობაში, ქმნის უზარმაზარ ქონებას და ხდება მილიარდერი. Forbes-მა სწორედ ამერიკელი self-made ქალი მილიარდერების რეიტინგი გამოაქვეყნა. აქვე აღსანიშნავია, რომ მათი ჯამური ქონება 81.3 მილიარდი დოლარია. რაც შეეხება რეიტინგში მოხვედრის მინიმალურ მოთხოვნას, ის 225 მილიონი დოლარი იყო. რეიტინგს მხოლოდ ბოლო წელს 25 ქალბატონი დაემატა, რაც შეეხება ამერიკის შეერთებული შტატების მიხედვით გადანაწილება სიტუაცია ასე გამოიყურება. დაახლოებით 38 მილიარდერი ქალბატონი კალიფორნიაში ცხოვრობს, შემდეგ მოდის ნიუ-იორკი 9 მათგანით, ნევადა შტატი 6 ქალბატონი, ტეხასი 5, ფლორიდა 3 და ვისკონსინი 3. მგონი უკვე დროა გადავიდეთ ათეულზე და ამაში უკვე ანუკა ჯოხაძე დაგვეხმარება დილომშვიდობის ანუკა. ლევან დილომშვიდობის. ნამდვილად სწორად აღნიშნე, დროა გადავიდეთ ყველაზე საინტერესო ნაწილზე. ალბათ ჩვენს მაყურებელს განსაკუთრებულად იმ ქალების ვინაობა აინტერესებს, რომლებიც ათეულში მოხვდნენ. ათეულს ყოველთვის ცნობილი ტელეწამყვანი ოპრა ვინფრი ხსნის. Forbes-მა რეიტინგის შედგენისას მისი ქონება 2 მილიარდ 600 მილიონ ამერიკულ დოლარად შეაფასა. ოპრა ცნობილი საკუთარი ტელეშოუთი გახდა. 2018 წელს კი კომპანია Apple-თან თანამშრომლობით ონლაინ სტრიმინგ არხით დოკუმენტურ ვიდეოებსა და სატელევიზიო პროდუქტებს თავაზობს მაყურებელს. აქვე ინფორმაციისთვის ოპრა ვინფრი Weight Watchers-ის აქციების მფლობელიცაა. ოპრას კი ერთი პოზიციით ჯონ ლი ჰანტი უსწრებს, რომელიც სატრანსპორტო ინდუსტრიაში ერთ-ერთი ცნობილი პერსონაა. ჰანტმა მეუღლესთან ერთად 1971 წელს კომპანია Hunt Transport Services დააფუძნა. წლების შემდეგ კი ოჯახური ბიზნესი ჰანტების ძირითად საქმიანობად იქცა. დღეს Hunt Transport Services გაყიდვები 8.6 მილიარდ ამერიკულ დოლარს უტოლდება. ჯონ ლის ჰანტის ქონება კი Forbes-ის შეფასებით 2 მილიარდ 700 მილიონი ამერიკული დოლარია. თუმცა რეიტინგში კიდევ გვხვდება ერთი პერსონა, რომელსაც იმავე მოცულობის ქონება აქვს. ამის შესახებ კი უკვე მარიამ ადამია მოგყვება. Forbes-ის ყველაზე მდიდარ ქალთა სიაში მერვე პოზიციას დორის ფიშერი იკავებს. 87 წლის ამერიკელი მილიარდერი ბიზნესმენი, რომელმაც ტანსაცმლის მწარმოებელი ამერიკული ბრენდი გები 1979 წელს მეუღლესთან ერთად დაარსა. მისი ქონება დღეს 2 მილიარდ 7 მილიონს უტოლდება, ვიდრე დორის ფიშერი მაღაზიას გახსნიდა და მილიარდერთა სიაში მოხვდებოდა თავდაპირველად. უბრალოდ ერთ-ერთ მაღაზიაში ვერ შეძლო მის მიერ ნაყიდი ლევისის ჯინსის გადაცვლა უფრო დიდ ზომაში. ამ ფაქტმა კი მას აფიქრებინა, რომ საჭირო იყო ისეთი მაღაზიის არსებობა, რომელიც მის მომხმარებელს ყველა ზომის ჯინსს შესთავაზებდა. მეუღლესთან ერთად 73,000 დოლარს მოუყარა თავი და გახსნა პირველი გები კალიფორნიაში, სადაც ერთდროულად ჯინსები და მუსიკა იყიდებოდა. თავად დორისი კი მერჩენდაიზერად მუშაობდა საკუთარ კომპანიაში გახსნის დღიდან 2003 წლამდე. დღეს კი კომპანია ქალისა და მამაკაცის სამოსის ბაზრის ერთ-ერთი ლიდერი კომპანია და ამერიკის 50 ყველაზე ცნობილ ბრენდ შორის სახელდება. მას კი მეშვიდე პოზიციით 76 წლის მილიარდერი ლინდა რენიკი მოხვდება. 2 მილიარდ 8 მილიონი დოლარის ქონებით, რომელიც ძირითადად სოფლის მეურნეობით დააგროვა და დღეს The Wonderful Company-ს, Pom Wonderful-ის, PG წყლისა და ყვავილების კომპანია ტელეფროლარის მფლობელია. მეუღლესთან ერთად ასევე აწარმოებს ნუშის, ფორთოხლისა და ორქიდეების ბიზნეს კალიფორნიაში, ტეხასსა და მექსიკაში. მე-6 ადგილი რეიტინგში 82 წლის ჯუდი ლავმა დაიკავა 2.9 მილიარდი დოლარით. ჯერ კიდევ 1964 წელს მან საკუთარ მეუღლესთან ტომთან ერთად გახსნა ოკლაჰომაში პირველი ბენზინგასამაც სადგური, რისთვისაც $5,000 ისესხა ტომის მშობლებისგან. დღეს მის კომპანიას 41 სხვადასხვა შტატში 480 ობიექტი აქვს და მგზავრობის დროს მისი მაღაზიები და ბენზინგასამარ სადგურები ერთ-ერთი ყველაზე პოპულარულია ამერიკაში. მომდევნო პოზიციაზე ტაი ლი გავიდა, რომლის ასაკიც 60 წელია, ქონების ღირებულება Forbes-ის მიხედვით კი 3 მილიარდი დოლარი. მისი კომპანია IT პროვაიდერი She International-ია, რომლის გაყიდვებით გასულ წელს 10 მილიარდი დოლარი იყო და კორპორაცია მსოფლიოს მასშტაბით 15,000-ზე მეტ კომპანიას ემსახურება, მათ შორის არიან Boeing და AT&T. რაც შეეხება მის წარმომავლობას, ის ბანგკოკში დაიბადა, გაიზარდა სამხრეთ კორეაში და შემდეგ სკოლა დაამთავრა ამერიკის შეერთებულ შტატებში. მიიღო ჰარვარდის მაგისტრის ხარისხი და გახდა წარმატებული ადამიანი. ტაილიმ და მისმა 10 უკვე ყოფილმა მეუღლემ $1 მილიონ ნაკლებად 1989 წელს შეიძინეს She International და დღეს უკვე ის მილიარდობით დოლარს ითვლის. ჯუდი ფოლკნერი Forbes-ის რეიტინგში მე-4 ადგილზე. ამერიკელი self-made მილიარდერი Epic Systems-ის გენერალური დირექტორია. ჯუდი ფოლკნერის ქონება Forbes-მა 3 მილიარდ 600 მილიონი ამერიკულ დოლარად შეაფასა. პროფესიით პროგრამისტის კომპანიამ გაყიდვებიდან მხოლოდ 2018 წელს 2 მილიარდ 900 მილიონი ამერიკული დოლარის მიღება შეძლო. Epic Systems-ი კი მომსახურებას 230 მილიონ ადამიანზე მეტს უწევს. სამეულში კი მესამე ადგილზე მერიან ილიჩია. მილიარდერმა ბიზნესის კეთება პიცის რესტორნით დაიწყო, რომელიც
1959 წელს გახსნა. მერიანმა რესტორნის ქსელი წლების განმავლობაში გააფართოვა, მისმა გაყიდვება კი 4 მილიარდ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა. ამ ეტაპზე ირიჩი კაზინოსა და სასტუმროსაც ფლობს. მისი ქონება კი 3 მილიარდ 700 მილიონი ამერიკული დოლარია. ლიდერ პოზიციაზე ვერ მოხვდა, თუმცა საპატიო მეორე ადგილი ერგო წილად მეგი უიტმანს, 62 წლის ამერიკელ ბიზნესმენს, პოლიტიკურ აქტივისტსა და ქველმოქმედს, რომელიც 2008 წლისა და 2012 წლის საპრეზიდენტო კამპანიების მაღალი რანგის წევრი იყო და კალიფორნიის გამგებლად იყრიდა კენჭს როგორც რესპუბლიკელი. ფლობს 3 მილიარდ 8 მილიონ დოლარს, რომელიც 1998 წლიდან 2008 წლამდე eBay-ის პრეზიდენტისა და აღმასრულებელი დირექტორის პოზიციაზე მუშაობით დააგროვა, თუმცა მმართველობის პერიოდში მან თავისი შემოსავლების გაზრდის გარდა თანამშრომლებზეც იზრუნდა და ჯერ მათი რაოდენობა 30-დან 15,000-მდე, ხელფასები კი 4 მილიონიდან 8 მილიონამდე გაუზარდა წლიურად. მოგვიანებით კომპანია დატოვა და წლების განმავლობაში უმუშავია ჰევლეთ ფაქერდში გენერალურ დირექტორად, პროექტებ გამბლში და კომპანია იმორალშიც. რაც შეეხება ლიდერ პოზიციას, მას დაიანა ჰენრიქსი იკავებს. Forbes-ის 2019 წლის რეიტინგის თანახმად 72 წლის ამერიკელი ბიზნესმენი და კინოპროდიუსერი ზუსტად 7 მილიარდი დოლარის ქონების მფლობელია, რომლის დაგროვება 1975 წლიდან დაიწყო, ანუ იმ დროს, როდესაც კენ ჰენრიქსზე დაქონწინდა და მისი ბიზნეს პარტნიორიც გახდა. 2007 წელს მეუღლის გარდაცვალების შემდეგ მხოლოდ ის დარჩა მფლობელი ჰოლდინგის ABC Supplies და თავმჯდომარეც, რომელიც აწარმოებს კომერციული და საცხოვრებელი შენობების გადახურვას, ფანჯრებსა და კარიბებს. კომპანიას მსოფლიოს მასშტაბით 780 ფილიალი აქვს, გაყიდვები კი წლიურად 10 მილიარდს უტოლდება. და ბოლოსკენ ჩვენს რეიტინგში მოხვედრილი 80 ქალბატონიდან 19 საზღვარგარეთაა დაბადებული, 61 მათგანი კი ამერიკაში. რაც შეეხება ასაკს, რეიტინგი 21-დან 92 წლამდე ქალებს აერთიანებს, ყველაზე მეტი 50-დან 59 წლამდე ასაკის ქალები არიან სიაში და მათი რაოდენობა 21-ია. 60-დან 69 წლამდე ქალები 17 მათგანითაა წარმოდგენილი, 70-დან 79-მდე 15, 40-დან 59-მდე 10 და ასე შემდეგ. და ბოლოს ჩვენს რეიტინგში მოხვდნენ საზოგადოებისთვის ცნობილი ისეთი ქალები, როგორიცაა ალისია შვარცი, კაილი ჯენერი, რაიანა, მადონა, ბიონსე, ბარბარა სტრეიზანდი, კიმ კარდაშიანი, ტეილორ სვიფტი და ასე შემდეგ. მე სამივე მათგანს გისურვებთ, რომ ჯერ არც ერთი ჩვენგანი, ვინც აქეთა სტუდიაში ვართ, ამ სიაში არა ვართ ლევან, მაგრამ დაძნობლობ რომ გვისურვებთ ჩვენც მალე მოხდეთ. მადლობა მიმოხილვისათვის. ეგრეთ წოდებული self-made ქალები არიან ის ქალები, რომლებმაც საკუთარი თავი შექმნეს, რომლებმაც შექმნეს მათი უკეთესი რეალობა და შექმნეს კარიერა, რომლისთვისაც შრომა ყოველთვის მნიშვნელოვანია. როცა ასეთ ქალებზე ფიქრობ და წინ Forbes Women-ის ბოლო ნომერი გიდევს, აი მაგალითად ეს, შანსიც არ გრჩება ალბათ, რომ გამოტოვო და არ თქვა, რომ დიახ, მის ყბაზე მოხვედრილი ქალები არიან ის ადამიანები, რომლებიც საქართველოში self-made ქალებს შორის პირველ რიგში უნდა დაასახელო. ზრდა უმნიშვნელოვანესი გზავნილით, ყდა უმნიშვნელოვანესი და ახალგაზრდა გლობალური ლიდერების ძალიან სიმბოლური და პრინციპში რატომ სიმბოლური, სრულიად რეალური და პირდაპირ გზავნილით ამ ადგილიდან, რაც ჩვენი ქვეყნის სახე არის, მე მგონი ყველასთვის ცალსახად განსაკუთრებული არის. საქართველოში რომლის 20%-იც ოკუპირებულია ამ ყდაზე არ არიან მხოლოდ ქართველი ქალები და ეს არ არის მხოლოდ ყდა. ეს არის პოზიცია, რეალობა და დღევანდელობა. ასევე მომავალიც ქალები, რომლებმაც და რომელთანაირებმაც უკეთესი ქვეყანა უნდა შექმნა და მათ შორის ამ მავთუხლართებს მიღმა დარჩენილებმა ამ უკეთეს ქვეყანაში ცხოვრება თავად უნდა მოისურვონ. მათ უნდა შეძლონ, რომ დამპყრობლისაგან გათავისუფლდნენ და ჩვენ ეს უნდა შევაძლებინოთ. ვინ არიან ამ ჩვენს რიგებში? თითოეული საქართველოს მოქალაქე. ქალი იქნება ეს თუ კაცი, ამას პრინციპში არ აქვს მნიშვნელობა და ერთად არის მნიშვნელოვანი სწორედ. თითოეული ჩვენგანია ეს ჩვენ და რა თქმა უნდა ყველა ამ ნომერში მასალას აუცილებლად ამოიკითხავთ ქალებზეც და კაცებზეც, მაგრამ მე მაინც მინდა რომ საქმიანი დილისთვის კარგად ნაცნობი რესპონდენტები იმ ამონარიდები წარმოგიდგინოთ, რომელსაც მკითხველი დარწმუნებულია უფრო დიდი ინტერესით ჟურნალის ფურცლებიდან გაეცნობა. ამ ფოტოზე მოხვედრილებიდან ერთისთვის განსაკუთრებით მძიმე იყო საოკუპაციო ხაზთან მოსმენილი ისტორია, მშრალი და ოფიციალური ტექსტი იმაზე, როგორ მოხდა საქართველოს ტერიტორიის მიტაცება, როგორ შემოვიდა რუსული არმია როკის გვირაბიდან, ბრძოლა, ხუთდღიანი ომი და შემდეგ შუაზე გაყოფილი ოჯახები, ეზოები და სოფლები. 2008 წლის რუსეთს საქართველოს ომი და ოკუპაცია სხვანაირად უნდოდა რომ თავად მოეყოლა, მოყვა კიდეც და ეს ვერაქობალიას ისტორია ოკუპაციაზე, პატარა ზღვისპირა ქალაქზე, სადაც ერთმანეთს იცნობდა ყველა ბაბუის საშენებულ სახლზე, საღამოობით ეზოში, მთელი ოჯახისათვის გაშლილ სუფრაზე მოყოლილი ისტორია ეს ყველაფერი და ერთხელს დასრულდა. მაშინ, როდესაც რუსეთი იყო ამ ყველაფრის თავი და თავი, მაშინაც.
კიდევ ერთი ეს კარიერა თარჯიმან რეფერენტობიდან დაწყებულ გოგოზე სწავლა ისეთ პერიოდში მოუწია, როცა განათლების სისტემა როგორც სახელმწიფო სტრუქტურა უბრალოდ არ არსებობდა, იმ თაობას მიეკუთვნებოდა, ვისთვისაც კარიერული გამოწვევები და საგანმანათლებლო შესაძლებლობები უცხო იყო, საბაზისო განათლების მიღება კი საკმაოდ დიდ ასაკში მოუხდა. როდესაც თანამედროვე განათლების სისტემაში ჩაერთო, მიხვდა, რამდენი წელი ჰქონდა დაკარგული, პროფესია რამდენჯერმე შეიცვალა და ასწავლა ამან, რომ რამდენად მნიშვნელოვანია მუდმივი განვითარება სწავლის და შეცნობის პროცესში. და ეს ნინო ზამბახიძეა, მოუსვენარი კიდევ ერთი ახალგაზრდა გლობალური ლიდერი საქართველოსთან, რომლის უნარიც მუდმივად აგრძელებდა სწავლას და არასოდეს ნებდებოდა, პირადად ჩემთვის მუდმივი აღთხოვანების საფუძველი ხდება. და კიდევ ერთი ქალაქის მშენებელი ქალი, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან გამოცდილებად ამერიკაში ერთი წლით ცხოვრებას და იქ საშუალო სკოლის დამთავრებას თვლის. ისწავლა ჩეხეთში, ამერიკაში და იტალიაში, საერთაშორისო განათლების მიღების ფარგლებში, ასევე ეუფლებოდა სხვადასხვა მიმართულებებს და დარგებს. გამოცდილებამ კი მიახვედრა, რას ნიშნავს ხარისხიანი განათლება, მრავალფეროვანი ცხოვრება და შთამაგონებელი გარემო. ცხოვრების ასეთმა სტანდარტმა გაუჩინა мотиваცია, გაუმჯობესებინა როგორც მისი, ისევე სხვების ცხოვრება. და ქეთი ბოჭორიშვილი დღეს ანაკლია სითის აღმასრულებელი დირექტორია, სწორედ ამ გზაზე. ამ გზას კი იმედია წინ არაფერი დაუდგება. და ვერაფერი დაუდგება წინ პროგნოზს და უკეთეს მომავალს, როცა ასეთი ახალგაზრდა ლიდერები კიდევ უფრო მეტი და კიდევ უფრო მეტად აქტიურები იქნებიან საქართველოში. ეს მხოლოდ შესავალია ჟურნალის მასალის, რომელშიც ძალიან ბევრ საინტერესოს წაიკითხავთ, აი ასეთი ყდით, ნამდვილად შთამბეჭდავით ჩემთვის. გაიცნობთ ადამიანებს, რომელთა ისტორიებიც ჩაკითხავენ, მოგნუსხავენ და мотиваციით აგავსებენ. ეს ნამდვილად წასაკითხი ჟურნალია უკვე ტრადიციულად, რომელსაც Forbes Women Georgia's გუნდი აკეთებს და ამას არ ვამბობ, იმიტომ რომ ამ ადამიანებით უბრალოდ შემიძლია ვიამაყო და ვამაყობ, იმიტომ რომ მათი გაკეთებული ჟურნალიც ამაყოა და განსაკუთრებულად გამორჩეული. ურიგო და არანაკლებს საინტერესო არც Forbes property გამოვიდა, ესეც აქვე გვაქვს სხვათა შორის. პირველი ფურცლები სტივ ჯობსის საავტორო სვეტსეთმობა, კაპიტალიზმი არაა ბოროტება, მას კი მოსდევს ტრადიციულად ბევრი საინტერესო ისტორია, ექსკლუზიური ლიდერბორდი და სიახლეები. ახალი ნომერი მიმოიხილავს სამშენებლო და დეველოპერულ სექტორს და გვთავაზობს ფართო ანალიზს რიცხვებში. რას წაიკითხავთ ივნისის სპეცგამოცემაში, ამას მარიამ ადამია, ქართული Forbes-ის 97 ნომრიდან გაგვაცნობს. Forbes-ი არ არღვევს ტრადიციას და მკითხველს მორიგწლიურ სპეცგამოცემა Forbes Properties თავაზობს, რომელიც დეველოპერული და სამშენებლო სექტორის განვითარებას, პერსპექტივებსა და გამოწვევებს დაეთმო, შესაბამისად ტრადიციული რუბრიკები, მოსაზრებები და სტატიები სწორედ ამ სექტორს მიმოიხილავს. ყდაზე ზურაბერისთავია, რომელიც კომპანია რენტალს წარმოადგენს და 25 საელჩოსა და 50-ზე მეტ საერთაშორისო კომპანიას ელიტური ბროკერის სტატუსით ემსახურება. მაშ ასევე მარიამ ადამია ვარ, ეს კი Forbes-ის რიგით 97 სპეცგამოცემა 2019 წლის Forbes Property-ია. ყდაზე ზურა ბერისთავი და კომპანია რენტალსია წარმოდგენილი, რომელიც ქვეყანაში პრემიუმ კლასის მსურველთა მისამართებს განსაზღვრავს. მთავარი თემა კი სამშენებლო და დეველოპერული სექტორია. სექტორის სიღრმისეული მიმოხილვა, კომპანიები და ინოვაციები, რომლებიც ცვლიან ქვეყნის უძრავი ქონების ბაზარს, საბანკო რეგულაციების გავლენა, განვითარების გენერალური გეგმა და კულტურული მემკვიდრეობის ეკონომიკა. თემაზე გამოცემა დეტალურ ანალიზს გვთავაზობს რიცხვებში ჩაშლილად. რეიტინგებში კი დათვლილია ფული სპორტში, ისტორიული ძეგლებისთვის ხელგაშლილი ფილანტროპები, ყველაზე წარმატებული ფერმერული სტარტაპები და ექსკლუზივი, რომელიც რევაზ ვაშაკიძესა და ავთანდილ გოგოლიას დაეთმო თემაზე ლარის მცურავი კურსი საქართველოს ეკონომიკას დაახშობს. აგრეთვე უამრავი საინტერესო რჩევა დამწყები და უკვე შემდგარი ინვესტორებისათვის რა ვიყიდოთ, რა გავყიდოთ, რომელ სფეროში ჩადებული ინვესტიცია იქნება მოგების მომტანი და სად არღის ფულის დაბანდება. მოკლედ, იკითხეთ Forbes-ი, თქვენი გამდიდრების გამოცდილი გზამკვლევი. Forbes-ი ამდენი ვისაუბრეთ და ვერც უორენ ბაფეტს აუვლდით გვერდს ვერანაირად. მართალია ძალიან Forbes-ული დილა გამოვიდა, მაგრამ რატომაც არა, ჩვენც ხომ შეგვიძლია რომ უორენ ბაფეტივით 50 წელს გადაცელებულებმა პირველი მილიარდის შოუნის შანსი გამოვიყენოთ და დიახ, ეს შანსი არის. ისეთ დღეგრძელობაც მინდა გისურვოთ, როგორც ამ გამორჩეულ კაცს, რომელთან ერთი ლანჩისთვისაც წელს სრულიად რეკორდული თანხა გადაიხადეს. საქველმოქმედო მიზნებით გამართული ყოველწლიური სადილის ორივე მონაწილე ამჯერად ცნობილია, თანხაც დასახელებული და თუ ეს ამბავი ჯერ არ გსმენიათ, ლევან აღიაშვილის მიმოხილვა აუცილებლად უნდა ნახოთ. And you would say, well, what's the catch? And the catch is that it's the only car you're going to get in your lifetime. You take care of it.
ეს უორენ ბაფეტია, ინვესტორი, ფილანტროპი, მსოფლიოს რიგით მესამე ყველაზე მდიდარი ადამიანი. მისი კუთვნილი Berkshire Hathaway-ის ერთი აქციის ფასი $304,000-ია. კომპანიის შემოსავალი კი 247 მილიარდ 827 მილიონს აჯანყებს. ვის არ ენდომება ასეთ ადამიანთან ერთად ლანჩის მირთმევა პირისპირ. სწორედ ამიტომ არსებობს ტრადიცია, როდესაც ადამიანები მილიონობით დოლარს იხდიან იმისთვის, რომ რამდენიმე საათი უორენ ბაფეტის საზოგადოებაში გაატარონ. გადახდილი თანხა ქოლმოქმედებას ხმარდება. ამების ისტორია ჯერ კიდევ 2000 წელს იწყება, როდესაც ანონიმურმა გამარჯვებულმა ბაფეტთან სადელისთვის მოგზალებული თანხა $25,000 გადაიხადა. მას შემდეგ ამ საქველმოქმედო აქციის მონაწილე კიდევ ბევრი ადამიანი იყო, თუმცა 9 მათგანმა საკუთარი სახელის გამჟღავნება არ მოინდომა. 20 წლის განმავლობაში ამ ბიზნესმენებმა ჯამში ბაფეტთან სადელში $34 მილიონი დახარჯეს. რაც შეეხება ცნობილ სახეებს, ამ სიაში მათ ნაკლებად შეხვდებით. დევიდ ეინჰორნი, ჯეისონ ჩო, ჭაო დენიანგი, ტედ ვეშლერი, ენდი ჩუა. ეს იმ ადამიანების მოკლე ჩამონათვალია, რომლებმაც ქველმოქმედებასთან ერთად საღამოს საინტერესოდ გატარებაც მოინდომეს. 2019 წლის აუქციონი რამდენიმე დღის წინ დასრულდა. მისი გამარჯვებული კრიპტოვალუტების სფეროს უმსხვილესი წარმომადგენელი ჯასტინ სანი გახდა, რომელმაც საღამოში $4,567,000 გადაიხადა. საინტერესო იქნება ამ ორი ადამიანის მოსმენა, განსაკუთრებით კრიპტოვალუტების თემაზე, რადგან ფილანტროპი და მილიარდერი ყოველთვის ბიტკოინის და სხვა კრიპტოვალუტების კრიტიკით გამოირჩეოდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ სწორი კომუნიკაციის და ახსნის შედეგად ბაფეტი აზრს შეიცვლის ბლოკჩეინისა და კრიპტოვალუტების შესახებ. ასევე განაახლებს მის საინვესტიციო სტრატეგიას და მის პორტფოლიოში მომავალში აუცილებლად გაჩნდება წელი კრიპტოვალუტებში. აცხადებს ჯასტინ სანი, ადამიანი, რომელმაც უორენ ბაფეტის გადარწმუნებაში $4,5 მილიონი გადაიხადა. ბაფეტი მორიგ საღამოს უკვე მოუთმელად ელის. მისი თქმით, ჯასტინ სანთან ერთად კარგი დროის გატარებას აპირებს. ნახოთ, იქნებ მისი კრიპტოვალუტებისკენ გულის მობრუნება სწორედ ამ ვახშმის შემდეგ დაიწყოს. გუშინდელი ბანკთა შორისი ვაჭრობის შედეგად ლარი მცირედით კიდევ გამყარებულია. დღეს $1 ფასი 2 ლარი და 75 თეთრი ევროს, ღირებულება კი 3 ლარს და 9 თეთრს შეადგენს. 1 ივლისიდან ლომბარდების მომხმარებლების მიერ დაგირავებული ქონების გადაგირავება იკრძალება. დაბა ურეკში კი ბულვარის და მისი მიმდებარე ცენტრალური ქუჩების რეაბილიტაცია დაიწყო. პროექტისათვის 5 მილიონი ლარია გამოყოფილი. ამერიკის შეერთებული შტატების კერძო საინვესტიციო კორპორაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ საქართველოს ოპიკის ერთადერთი ბენეფიციარი ქვეყანა, რომელიც მსოფლიო ბანკის ბიზნესის კეთების რეიტინგში ამერიკის შეერთებულ შტატებზე წინ არის. ბოჰიგინიანი აღნიშნავს, რომ ის ამაყობს ამ პარტნიორობით და თანამშრომლობით, რომელიც ოპიკსა და საქართველოს შორის არსებობს. ოპიკის ერთ-ერთ უმსხვილეს საინვესტიციო პროექტთან ანაგლის პორტთან დაკავშირებით ბოჰიგინმა განაცხადა, რომ პროცესი due diligence-ის ფაზაში არის. საქართველოს მთავრობის მხრიდან კი IFI-ების დაკრედიტების გარანტირებაზე უარის თქმის შესახებ ის აღნიშნავს, რომ ნებისმიერ პროექტში, რომელსაც ოპიკი ახორციელებს, მათთვის მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს სახელმწიფო მხარდაჭერა. BMG-მ ჰააგაში ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო კერძო საინვესტიციო კორპორაციის პრეზიდენტთან ინტერვიუ ექსკლუზიურად ჩაწერა და მის სრულ ვერსიას ჩვენს ვებგვერდზე BM.GZ გაიცნობით. დღეიდან აეროპორტის გადასახვევი გზის ევროპის ქუჩის რეაბილიტაცია უნდა დაიწყოს. პროექტი, რომელზეც 3 მილიონი ლარი დაიხარჯება, 2 ეტაპად განხორციელდება. თბილისის მერის თქმით, რეაბილიტაციის პროცესში გზა ერთ მხარეს იქნება ჩაკეტილი. პროექტის ფარგლებში ასევე მოხდება ქუჩის როგორც გამწვანება, ასევე გარე განათების სისტემით აღჭურვა და განათების ბოძების მონტაჟი. ევროპის ქუჩის რეაბილიტაცია კი ერთ თვეში უნდა დასრულდეს. 2 ეტაპად განხორციელდება, გაიყოფა ეს სამუშაოები. პირველი ეტაპი ჩაიკეტება ერთ მხარეს მოძრაობა და ცალ მხარეს იქნება შესაძლებელი. ერთი თვე დაჭირდება დაახლოებით ამ სამუშაოების განხორციელებას. აქაც ყველაფერი იქნება მოწესრიგებული. გამწვანება, გარე განათების სისტემა, თავისი ბოძებით, LED სანათებით. თბილისის მერის გეგმებში ასევე ფიროსმანის, ფურცელაძის და თაბუკაშვილის ქუჩების რეაბილიტაციაც იგეგმება. თაბუკაშვილის 46-ში მდებარე კადეტთა კორპუსის რეაბილიტაცია, რომელსაც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვს მინიჭებული და ამასთან დაკავშირებით მერიამ კონკურსი უკვე გამოაცხადა. თაბუკაშვილის 46 ნომერში მდებარე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის
რეაბილიტაციას ვიწყებთ. პირველი ხა მიმდინარეობს პროექტზე მუშაობა, რამოდენიმე თვე დაჭირდება პროექტის შემუშავებას. ეს არის ეგრეთ წოდებულ კადეტთა კორპუსი, რომელიც 150 წლის არის დაახლოებით და არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, თუმცა იქ არსებული მდგომარეობა არის უმძიმესი, ძალიან ძიმე პირობებში უწევს ცხოვრება, მოსახლეობას. კალაძემ გუშინ მთავრობის ხდომიდან შეუთვალა ფაქტობრივად მერის კონტრაქტორ კომპანიას, რომელიც მგვალი ბაღის რეაბილიტაციაზე მეორე თვეა მუშაობს, რომ მათთან კონტრაქტი გაწყდებოდა. დედაქალაქის მერის ინფორმაციით სამუშაოები არაჯეროვნად სრულდება და ამის გათვალისწინებით მან შესაბამის სამსახურს რეაგირება მითი თემისაბებ დაავალა. იქ არსებული მდგომარეობა, რაც რამოდენიმე თვეა მიმდინარეობს, ჩემთვის არის კატეგორიულად მიუღებელი. ესე იგი, არავინ არ მუშაობს, არის 1-2 მუშა, საწყლად დაათრევენ ამ ქვებს ხანიქეთ, ხანაკეთ, გადათხრილი, გადანგრეული ყველაფერი, არ ვიცი, ირაკლი, უბრალოდ ასე გაგრძელება ჩვენთვის მიუღებელია. უბრალოდ, ერთი გასაგებია, რომ კომპანიამ საერთოდ, არ აინტერესებს არც ქალაქის მთავრობა, არც მერია, მაგრამ ჩემთვის თბილისის მოსახლეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ხა. თბილისელების ფეხებზე დაკიდების უფლებას არავის არ ვეცე. შესაბამისად, მე ხა არავის იმას არ დავიწყებ, იმოქმედეთ ძალიან მარტივად. ეს კომპანია ვერ გააგრძელებს სამუშაოებს და არ გააგრძელებს. თბილისის მთავრობის ხდომაზე ასევე ცნობილი გახდა, რომ ჭავჭავაძის გამზის რეაბილიტაციის პერიოდში მეტრო დელისიდან ვაკის, საბაშიძის და ბარნოვის ქუჩების გავლით დროებითი მარშრუტები ამოქმედება. კალაძე ამბობს, რომ თავდაპირველად იყო მოლოდინი ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაციის პროცესში ქალაქში გადაადგილების პრობლემა შეიქმნებოდა, თუმცა ამ დროისათვის გადაადგილება მოწესრიგებულია. რაც სავარაუდოდ ფრანგული კომპანიას სისწრას პროექტის გეგმაში ასევე გასათვალისწინებელი სქემა იქნება. კალაძემ გუშინდელ მთავრობის ხდომაზე ახალი ბაღების გახსნის თარიღიც დაასახელა. დედაქალაქის მერის ინფორმაციით შემოდგომაზე თბილისს კიდევ 5 საბავშვო ბაღი შეემატება, რაც იმას ნიშნავს, რომ დამატებით 1500-მდე აღსაზრდელის მიღება შეძლებენ სკოლამდელი განათლების დაწესებულებები. დაბაურეკში ბულვარის და მისი მიმდებარე ცენტრალური ქუჩების რეაბილიტაცია დაიწყო. პროექტს მთავრობის დაფინანსებით მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს, რომლის ბიუჯეტიც 5 მილიონი ლარია. ამ პროექტის ფარგლებში დაგეგმილი არის სურეკის ბულვარის სრული რეაბილიტაცია, რაც ითვალისწინებს გარე განათებას, ველობილიკების მოწყობას, საპირფარეშოების მშენებლობას, მცირე მოედნებისა და სივრცეების მოწყობას, ღია სეზონური კაფეებისათვის და კომერციული ობიექტებისათვის. დაგეგმილი არის ბულვარის პარალელურ ქუჩებზე საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობა და გარე განათების დამონტაჟებაც. ბულვარი სრულად იქნება ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის. მუნიციპალური განვითარების ფონდის ინფორმაციით, ზუგდიდის ბოტანიკური ბაღის რეაბილიტაცია შემოდგომაზე სავარაუდოდ სექტემბერში დასრულდება. მათივე ინფორმაციით, ბაღის რეაბილიტაციის პროექტის ღირებულება 12 მილიონ ლარში ადგენს და სამუშაოებს ЧПС ჯავა ახორციელებს. რეაბილიტაციის ფარგლებში ბაღის ტერიტორიაზე არსებული შენობების დაღობის რეაბილიტაციას, წყალმომარაგების, სარწყავის, საკანალიზაციო და სადრენაჟის სისტემების მოწყობას აკეთებენ. ასევე ტერიტორიაზე არსებული ხელოვნური ტბის წყალმომარაგება უნდა დარეგულირდეს, გაკეთდება სერნობილიკები და აშენდება საზოგადოებრივი საპირფარეშოები. სამუშაოები 2018 წლის დასაწყისში დაიწყო. ქუთაისში რიონისპირა სახლების რეაბილიტაციის პროექტზე გამოცხადებული ტენდერი კი დასრულებულია. გამარჯვებული თბილისური კომპანია კარკასი გახდა. ამ ეტაპზე ხელშეკრულების მომზადება ხდება. 4,944,000 ლარიან ტენდერში მან 799,999 ლარი დააფიქსირა და 1 ლარით მოუგო მეორე პრეტენდენტ სამშენებლო საპროექტო კომპანიას ხუროს, რომელშიც ქუთაისური კომპანია იღებდა მონაწილეობას. გამარჯვებულმა რიონისპირა სახლების რეაბილიტაციის პროექტი უნდა შეადგინოს. ტენდერი დასრულებამდე ნიუპრესის ორივე კომპანიის ხელმძღვანელთან საუბარი შედგა. ხუროს ხელმძღვანელი ქუთაისის ყოფილი მერი დავით მელქაძე მიიჩნევდა, რომ ერთ-ერთ პირობად ადგილობრივი სიტუაციის ცოდნა უნდა ყოფილიყო ტენდერში ჩადებული. კარკასის დირექტორის გიორგი მაჭარაშვილის ინფორმაციით კი მათ აქვთ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებთან მუშაობის გამოცდილება, რაც შეეხება ქუთაისს. მათი მთავარი არქიტექტორი ქუთაისელი არის და შესაბამისად ამ მხრივ პრობლემები არ შეიქმნება. ქუთაისში რიონისპირა სახლების პროექტის ფარგლებში 41 სახლის რეაბილიტაცია უნდა მოხდეს.
რუსთავის რკინიგზის სადგურის სარეაბილიტაციო სამუშაოების პირველი ეტაპი კი დასრულებულია. პროექტის ფარგლებში სრულად რეაბილიტირდა რკინიგზის მთავარი შესასვლელი, რომელიც მგზავრთა მოსაცდელად გადაკეთდა. მოწესრიგდა შესასვლელის გარე ფასადი და განახლდა სველი წერტილები. მცირე დარბაზში ფუნქციონირებს სალარო და ასევე განთავსდება სკამები, რაც შეეხება რკინიგზის სადგურის დარჩენილ ნაწილს. რუსთავის რკინიგზის მმართველი კომპანიის ხელმძღვანელი სკობა ვაცაბიძის განცხადებით, ინფო რუსთავთან კომპანია ამ ეტაპზე ინვესტორების მოზიდვის პროცესშია და მათივე ინფორმაციით სადგურის ეს ნაწილი მგზავრებთან არანაირ შემხებლობაში არ არის, ამიტომაც ინვესტორებს კომპანია ამ ნაწილს სურვილის სამებრ შესთავაზებს მოწყობას. უკვე რეაბილიტირებული ადგილის გახსნა კი რამდენიმე კვირაშია დაგეგმილი. ვაცაბიძის თქმით, მგზავრთა მოსაცდელში მხოლოდ რამდენიმე მცირე ტექნიკური დეტალია მოსაგვარებელი. ახლა უკვე ამინდის დრო არის საქმიანი დილის ეთერში და გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით საქართველოში. მოსაოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ხანმოკლე წვიმა და ელჭექი და აღმოსავლეთ საქართველოში არც სეტყვა გამოირიცხება ცვალებადი მიმართულების ქარის ფონზე. სოხუმში 31 გრადუსი იქნება და უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე, უმეტესად უნალექო დღე არის მოსალოდნელი ბათუმსა და ქობულეთში, სადაც მაქსიმალური ტემპერატურა 30 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში 33 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ხანმოკლე წვიმა ელჭექით ნავარაუდევის, ზუგდიდში 32 გრადუსი იქნება, ანაკლიაში 31 და ოზურგეთში 32. 31 გრადუსამდე გათბება ჰაერი ონში, სადაც ხანმოკლე წვიმას ელჭექით ვარაუდობენ, ისევე როგორც გორში და აქ მაქსიმალური ტემპერატურა 32 გრადუსი არის ნავარაუდები. მარნეულში საღამოს საათებში შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 33 გრადუსი იქნება. რუსთავში საღამოს საათებში ასევე შესაძლოა იყოს წვიმა ელჭექის ფონზე და 35 გრადუსს მიაღწევს დღის განმავლობაში ტემპერატურა. ახალციხესა და ბორჯომში, ისევე როგორც ბაკურიანსა და ახალქალაქში საღამოს საათებში იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით და რაც შეეხება ტემპერატურულ მაჩვენებლებს. ახალციხეში 30 გრადუსი იქნება, ბორჯომში 31, ბაკურიანში 27 და ახალქალაქში 28 გრადუსი. სტეფანწმინდაში მაქსიმუმ 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი. თელავში უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე და 32 გრადუსი დაფიქსირდება. თბილისს რაც შეეხება დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს დედაქალაქში. საღამოს საათებში მცირე წვიმა არ არის გამორიცხული ელჭექით, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა დღეს 6 ივნისს იქნება 34 გრადუსი. აი ასეთი ამინდი გველოდება მთელი საქართველოს მასშტაბით და ეს ინფორმაცია გარემოს ეროვნულმა სააგენტომ მოგვაწოდა. ტავჯორჯიას მიერ მოწოდებული ინფორმაციით, როგორი არის ფრენების განრიგი, სულ რამდენიმე წამში ნახავთ ამას. პირველი სარეკლამო პაუზის შემდეგ კი სტუმარს რამდენიმე წუთში მასმინძრობთ. რამდენიმე დღის წინ თბილისში ორბელიანის განახლებული მოედანი გაიხსნა. რამდენიმე მილიონიანი პროექტი ურწლიანი მუშაობის შემდეგ დღეს დასრულებულია და მიუხედავად იმისა, რომ მე პირადად ადგილზე მისვლა და ნახვა ჯერ ვერ მოვასწარი, ფოტოებისა თუ ვიდეო კადრების მიხედვით შთაბეჭდილებები იქაურ გარემოზე რაც მოვისმინეთ, მე მგონი სარწმუნო არის. დედაქალაქის მთავრობისათვის ორბელიანის მოედანი არც ერთადერთი მიმდინარე პროექტია და არც საომავლო გეგმების ჩამონათვალი გამოიყურება მწირედ. მათ შორის გუშინ კახაკალაძემ თაბუკაშვილის 46-ში მდებარე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ეგრეთ წოდებული კადეტ
მაგალითთა კორპუსის პროექტირებაზე კონკურსი გამოაცხადა. რა ვალდებულებები ექნება პოტენციურ ინვესტორს ამ პროექტზე და რა გეგმები აქვს მუნიციპალურ მთავრობას? დეტალებზე გიორგი ბაიდარაშვილი, თბილისის განვითარების ფონდის დირექტორი გაგვესაუბრება საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. საკმაოდ ბევრი პროექტია თბილისში მიმდინარე და ბევრია კიდევ დაანონსებული, რომელზეც ჯერ სატენდერო ეტაპი არის, ან უახლოეს პერიოდში გეგმება ტენდერი. მოდი დასრულებული ორბელიანის მოედნით დავიწყოთ. შეგვიძლია ვთქვათ თუ არა, რომ ამ ორწლიანი მუშაობის შემდეგ ამ მოედანზე სამუშაოები არის დღეს ამოწურული და ეს პროექტი შედგა. ორბელიანის მოედნის რეაბილიტაცია დასრულებულია, მცირედი სამუშაოებია დარჩენილი შიდა სარემონტო სამუშაოების სახით, რომელიც ყველა რეაბილიტაციის ბოლოს დაახლოებით 1 თვის განმავლობაში მიმდინარეობს ხოლმე. ორბელიანის მოედანზე ერთი მიმართულება, რაც არის, ესე ვთქვათ, დაეგმილი კიდევ არის მეყვავილეთა პავილიონის მშენებლობა, რომელიც ქალაქისთვის იქნება ახალი მიზიდულობის კერა, როგორც თქვენთვის ცნობილია, ორბელიანის მოედანზე იყო ყვავილების ეგრეთ წოდებული ბაზრობა კერძო ტერიტორიაზე, რომელზეც რეაბილიტაციის პირობებში თვითონ კერძო ინვესტორმა სხვა ტიპის შენობის, ესე ვთქვათ, აშენება გადაწყვიტა და მუნიციპალიტეტმა იმის გამო, რომ ყვავილების ბაზრობა ისედაც და ასედაც ცნობილი იყო და თბილისში მიზიდულობის კერად ითვლებოდა, გადაწყვიტა, რომ ძალიან ლამაზი, ესე ვთქვათ, პავილიონები ააგოს უზრუნველყოფილი თავის ინფრასტრუქტურით, ამ სავაჭრო დახლებით, წყლის წერტილით, განათებით, რომელიც უფრო კარგად ვთქვათ. ან კერძო ინვესტორი აშენებს ამას, როგორც არა, ჩვენ ავაშენებთ თბილისის განვითარების ფონდი გააკეთებს ამას და ეს იქნება ყვავილებისთვის ჩვენის ტერიტორია არ გამოგვისყიდია, ეს ტერიტორია დარჩა მესაკუთრის საკუთრებად და სხვა ტიპის შენობა აშენა, ჩვენ მუნიციპალურ ტერიტორიაზე ავაშენებთ მეყვავილების პავილიონებს. თვითონ ორბელიანის მოედანი ძალიან პრეცედენტული პროექტი იყო და რატომ თავის კომპლექსურობით როდეში იმას დავასრულებთ, როდისთვის იქნება მეყვავილების? ორთვეში იქნება მეყვავილების პავილიონი. ანუ ამ ზაფხულის ბოლოსთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ ორბელიანის მოედანი იქნება სრულად განახლებული. კი ბატონო, თვითონ ორბელიანის მოედანი ძალიან კომპლექსური პროექტი იყო და რატომ? იმიტომ რომ ერთ კონკრეტულ ლოკაციაზე, 7 ქუჩისგან შედგებოდა ჯერ ეს რომ ვთქვათ, მე საკმაოდ მასშტაბური სამუშაოები იყო, რასაც თანხაც აჩვენებს 82 მილიონ ლარამდე დაიხარჯება საბოლოო ჯამში და გარდა მაგისა მოიცავდა 2 სარეაბილიტაციო სკვერის, ანუ 9 აპრილის ბაღის ქვედა იარუსის და გრიგოლ ორბელიანის სახელობის სკვერის რეაბილიტაციასა და ამავე დროს გარდა საინჟინრო საკომუნიკაციო ქსელებისა, რომელიც ყოველთვის წინ უძღვის ხოლმე ჩვენი, ესე ვთქვათ, სრული სარეაბილიტაციო პროექტების დაწყებას, ამ ქსელების მოწესრიგება, არეალში აშენდა 170 მანქანაზე გათვლილი პარკინგი, რომელიც აქამდე არასოდეს განხორციელებულა. მის დანიშნულება იყო სატრანსპორტო მოძრაობისგან და პარკინგებისგან განეტვირთა ის ზონა, რომელსაც გაუკეთეთ ჩვენ რეაბილიტაცია. მმართველობას იტოვებს თბილისის მერია ამ პარკინგის? კი, მუნიციპალური პარკინგია, სავარაუდოდ მერია ოპერატორს მოძებნის, ასე ვთქვათ, ღია კონკურსის წესით და ის ოპერატორი განახორციელებს პარკინგის მართვას. თვითონ პარკინგის აშენება ემსახურებოდა, და ზოგადად რაცვლილები მოხდა იქ, იქ 7 ქუჩაზე, დაახლოებით 5 ქუჩაზე და მათ ნაწილზე საფეხმავლო ზონებად დარჩება ის, თვითონ ინფრასტრუქტურა ისე არის მოწყობილი, რომ იქ მანქანა აღარ ივლის. თუ გახსოვთ ორბელიანის მოედანი ცოტა ხნის წინ იყო სადგური იყო, ბოლო გაჩერებების, ესე ვთქვათ, წერტილი იყო და უამრავი ტაქსი და ესე ვთქვათ, ძალიან ხმაურიანი, მტრიანი და ეხლა რომ მიხვიდეთ იქ ვერ იცნობთ იმ უბანს, იმიტომ რომ არის აბსოლუტური სიმშვიდე, სიმწვანე. მედი უახლოეს დღეებში მოვახერხებ, რომ მათ შორის განახლებული ორბელიანი. ხო, ეს არის იმ სქემი, ორბელიანის მოედანი იმ სქემის ნაწილია, რომელიც თბილისის მერიამ დაანონსა, მათ შორის გუდიაშვილის სკვერის გაგრძელებას, ანუ ტურისტულ მარშრუტს თუ გავყვებით, ახალი აღმაშენებლიდან, შემდეგ ორბელიანის მოედანი და გუდიაშვილი. გუდიაშვილის მოედანთან დაკავშირებით დედაქალაქის მერმა გუშინ თქვა, რომ წლის ბოლოსათვის უკვე უნდა ველოდოთ, რომ სავარაუდოდ დასრულდეს აქაც სამუშაოები. დღეს რა ეტაპზე ვართ და თარიღის დაზუსტება რამდენად შეგვიძლია, რომ წლის ბოლო ავიღოთ საორიენტაციო? გუდიაშვილის მოედნის რეაბილიტაცია შარშან დაიწყო დაახლოებით თებერვლის ბოლოს, 24 თებერვალს პრინციპში აღარ დაახლოებით. გუდიაშვილის მოედანზე 14 სარეაბილიტაციო მისამართი გვაქვს, თუმცა იქ არის რამდენიმე მისამართი, როგორც თქვენთვის ცნობილი არის. ყველა მისამართზე აღმოჩნდა ის არქეოლოგიური ფენებით ნაშთები, რომლებიც, ასე ვთქვათ, მართლაც აჩვენებს ძველი ქალაქის ისტორიას და ცხოვრებას ამ ადგილზე და
ამ მხრივ ქონდა ჩვენ გარკვეული შეფერხებები წყალებში კაიგაგებით, იმიტომ რომ ამ ფენების უარყოფა და ამ ფენების დაზიანება არ შეიძლება, ამიტომ ძალიან ბევრ პროექტს მოუწია თქვა კონსტრუქციული ნაწილების ცვლილება, იმიტომ რომ ეს ფენები შენარჩუნებული და ბიუჯეტი ამ მოედნისათვის ეს რა თანხას უყურებს. ბიუჯეტის კორექტირება სავარაუდოდ იქნება და იქნება უფრო ბოლოსკენ, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიური ხარჯების მიხედვით მივდივართ ჯერჯერობით და ძალიან ბევრი მისამართის კონსტრუქციული ნაწილი შეიცვალა, თქვა, გამაგრების გადაწყვეტა, შეიცვალა იმის სასარგებლოდ, რომ თქვა, გამოჩენილი ნაშთები შენარჩუნებული იყო. ერთ ადგილას ქვევრები აღმოჩნდა ბევრი ერთად პირობითად 7-8 ქვევრი და ხელი არ დაგვიდია ისე გავამაგრეთ ის შენობები, იმიტომ რომ ძალიან მძიმე მდგომარეობაში იყო და ძირითადი ნაწილი, რომელიც დაწყებულია წლის ბოლოსთვის, დასრულდება, იქ არის რამოდენიმე ახალი შენობა, რომლის რეაბილიტაციაც ახლა უნდა დავიწყოთ ჩვენ, იმიტომ რომ პროექტი პროცესში შევიძინეთ და ის სამუშაო გაგრძელდება ცოტა უფრო მეტ ხანს, ვიდრე წლის ბოლო არის რა. თვითონ რაც შეეხება ჩვენ ხარაზე ვსაუბრობთ, ეს არის პროექტ ახალი თბილისის ნაწილი, ანუ ახალი თბილისი ძალიან ბევრ არეალს აერთიანებს და მაგის დანიშნულება ქალაქისთვის არის, რაც შეიძლება სწრაფად შეკრას ძველი ქალაქის გულში ტურისტული მარშრუტით, დაუმატოს რაც შეიძლება ბევრი მიზიდულობის კერა, ანუ ასე ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ორბელიანის მოედნის რეაბილიტაცია, გუდიაშვილის მოედნის რეაბილიტაცია, იგივე სხვა ქუჩებისაც თქვენ ახსენეთ ზეგან პიროსმანი, თაბუკაშვილის, ჯორჯაძის და ასე შემდეგ. ზოგადად რომ ვთქვათ, ახლა ამ ქუჩებზე პროექტირების პროცესები მიმდინარეობს, ან წინამოსამზადებელი პროექტების პროცესები და ამის დანიშნულება არის, რომ რაც შეიძლება სწრაფად შევქმნათ ეს ტურისტული მარშრუტი გამთლიანებული, იმიტომ რომ ჩვენი ქალაქის გული ძალიან პატარა არის და ტურისტი სულ 2-3 დღეში ახერხებს ყველაფრის ნახვას და მარშრუტის შეკვრის შემდეგ ჩვენ ვცდილობთ რომ დავამატოთ ბევრი მიზიდულობის კერები, ანუ პროექტი ახალი თბილისი აერთიანებს ცალკე ძეგლების რეაბილიტაციის პროგრამა, სადაც ეს შესაძლებელია, როგორც იყო დადიანის 12-14 პავლაშვილის 9 და შემდეგ სხვადასხვა ძეგლების, ასევე მუზეუმების რეაბილიტაციას, როგორც არის ილია ჭავჭავაძის მუზეუმი. ასევე გეგმავთ აბრეშუმის მუზეუმის რეაბილიტაციის დაწყებას უახლოეს მომავალში და დაწყებულია დაეჯანის სასახლის თუ იცით ევროპის მოედანზე, მის რეაბილიტაცია უახლოეს მომავალში ამის შესახებ ვიხილავთ. ასევე აქვე შედის ისტორიული სადარბაზოების რეაბილიტაცია. ჩვენ არ გაგვიშუქებია, მაგრამ გასული წლის განმავლობაში მომასწარით 2 მნიშვნელოვანი ისტორიული სადარბაზო საადგენა ტაბიძის 18-სა და აღმაშენებლის 93-ში და ასევე რეკრეაციული ზონები, როგორც იყო ორბელიანის მოედანში, ხო? ორბელიანის მოედანზე 2 სკვერი მოვიცავთ, აღმაშენებელზე თავის დროზე პატარა სკვერები იყო რამოდენიმე. ესეთი სკვერები 98-ია ქალაქში, მუზეუმები 59. სადარბაზოები 34-ია, მარტო წიგნად გამოცემული, ისე უფრო მეტი არის და ძეგლები გვაქვს 1698. ახლა ერთ მომენტში წარმოიდგინეთ, რომ პირველ 10 წლის შემდეგ ამ ძეგლების და ამ მუზეუმების და ყველა მიზიდულობის კერის უმეტესობა იქნება განახლებული და ეს მარშრუტი იქნება შეკრული ქალაქს, სადაც პირობითად ჩამოსული სტუმარი ან ადგილობრივი სასიამოვნოდ ატარებს დროს და აქვს ბევრი დროის კარგვის მიზეზი აქვს, უბრალოდ დროის ბევრი კარგვის მიზეზი აქვს. როგორც იცით, სტატისტიკის ეროვნული დეპარტამენტის მიერ დათვლილიც არის ეს, დღეს საშუალო ტურისტი ხარჯავს 100 დოლარის ეკვივალენტ ქალაქში, ეკვივალენტს დღის განმავლობაში. ხო და რაც მეტად განუხელად გაიზრდება, ჩვენი ამოცანა არის, რომ კაიგაგებით ჩამოსულ სტუმარს რაც შეიძლება ბევრი დრო დავაკარგინოთ თბილისში, ანუ მეტი 100 დოლარი დავახარჯოთ ქალაქის შემოსავლების და ქვეყნის შემოსავლების სასარგებლოდ. თაბუკაშვილზე მინდა გითხოთ, კადეტთა კორპუსის, ეგრეთ წოდებული კადეტთა კორპუსის შენობა არის გეგმაში, ასევე გუშინ დაანონს და ამ შემთხვევაში რა პროექტზე არის საუბარი, რა ტიპის თქვათ რეაბილიტაცია უნდა განხორციელდეს და იგეგმება თუ არა რაიმე ფორმით, ანუ გარდა სარეაბილიტაციო სამუშაოების ამ შენობის თქვათ ფუნქციები იყოს გადახედილი, ან რაიმე იგივე ტურისტული მიზიდულობისათვის რაიმე დამატებითი თქვათ გაჩნდეს. კი ბატონო, როგორც წესი, როდესაც ძეგლის რეაბილიტაციაზე საუბარი იქ ძალიან იშვიათ შემთხვევაში რჩება ხოლმე დამატებითი ფართები, იმიტომ რომ ძეგლის ზომა და მოცულობა არ იცვლება ხოლმე, პირვანდელი სახით ხდება ადგენა. კადეტთა კორპუსის შემთხვევაში, ან იქ მოსახლეობა არის მესაკუთრეები, ყავს კერძო ინვესტორები, უბრალოდ კომერციული ტიპის მესაკუთრეები წავს, ან თუ გახსოვთ ოპერის მხარეს იქ არის ძალიან ბევრი კომერციული დაწესებულება. სავარაუდოდ რეაბილიტაცია ხელს შეუწყობს თვითონ შენობის ამ კომერციულ ნაწილს უკეთ გამოყენებას. სავარაუდოდ ისინი შეინარჩუნებენ და შეიძლება უკეთესი ფუნქციები გავიმართდეს. ან ჩვენ მან ფართი თქვათ მუნიციპალიტეტს არ დარჩება, მაგრამ
გარწმუნებთ, რომ იმ ავარიული მძიმე სიტუაციის მოხსნის შემდეგ, რომელიც დღეს იქ ერთ ნაწილში არის განსაკუთრებით კუთხეზე, ლაღიძის და თავუკაშვილის კუთხეში, სავარაუდოდ უკეთესი საშუალება იქნება მუშაობის. კერძო მფლობელები ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, მათ შორის ამ სარეაბილიტაციო პროცესში, როდესაც ძველ თბილისს ვსაუბრობთ, იმიტომ რომ იგივე კერძო ინვესტორისთვის ძალიან რთულია იმ შეზღუდვების გათვალისწინებით, რაც ძველ თბილისს ეხება კოეფიციენტთან დაკავშირებით და ზოგადად რაც თბილისში არსებობს, რომ თქვათ იგივე საინვესტიციო მიმზიდველი იყოს ამ თუ იმ შენობის ჩანაცვლება, არ გულისხმობ მხოლოდ რა თქმა უნდა ისტორიულ ძეგლებს. აი ამ ნაწილში დედაქალაქის მერიას რა გადაწყვეტა აქვს თუ მხოლოდ თვითონ ან თქვენი ცდილობთ რომ ადგილობრივი ბიუჯეტით ან თბილისის მთავრობის მხრიდან იყოს ეს სარეაბილიტაციო პროცესი განხორციელებული, იმიტომ რომ ძალიან ბევრია რეალურად, ანუ რაც არ უნდა მხოლოდ ჩამოთვალოთ ძეგლები, ანუ ადამიანებსაც ცხოვრობენ იმ შენობებსაც ძალიან ბევრი პრობლემა აქვს ძველი თბილისის უბანში. ხო, აი ამ ნაწილში გეგმა ერთიანი როგორი გაქვთ? ის როგორია ეს თვითონ მუნიციპალიტეტის გეგმებზე ალბათ ჯობია მუნიციპალიტეტის მესაურებს ვკითხოთ. ან თქვენს გეგმაში თბილისის განვითარების ფონდის დირექტორი. ან თქვენს გეგმაში თუ რამე არის ეს მაინტერესებს რომ აქედან გამომდინარე ჩვენ შემთხვევაში სადაც ეს შესაძლებელია ჩვენ მას ვთქვით რომ გავაკეთოთ თუ მესაკუთრებთან შეთანხმება არსებობს ხოლმე თქვა ორბელიანის მოედანზე ქონდა ასეთი პრეცედენტი სადაც მესაკუთრებს ქონდა ერთსართულიანი შენობა და თქვა ის დათანხმდა მის ადგილზე ამ კოეფიციენტის ეს თქვა გამოყენებას და ჩვენ გამოვიყენეთ ეს კოეფიციენტი თვითონ პატარა ფართი არჩა თქვა მუნიციპალიტეტს დანარჩენი ფართები გამოყენებული იქნა იქაური სიტუაციის გამოჯანსაღებისთვის თქო თქვა ბარაკებში მცხოვრები ადამიანების გამოყვანისთვის და იმ ადგილას პატარა ეზო გაჩნდა. ასევე თქვა ქოაქს ორბელიანის შემთხვევასაც ერთმა კერძო ინვესტორმა რამოდენიმე მისამართზე ორ შენობაში თქვა გამოისყიდა ფართების დიდი ნაწილი და სულს მას რაღაც გაკეთება. თვითონ რასაც თქვენ აღვთ ეგ პრობლემა მესმის ამ ძველ თბილისში არის უამრავი ასე ვთქვათ არაძეგლი და ავარიული შენობა რომელსაც სტატუსი არ აქვს რომლის გამოყენება შეიძლება იერსახეს ცვლილების ან მისი მოცულობის დის შედეგად ეს ყველაფერი დღესაც არის ასე ვთქვათ აქტუალური და ზოგიერთი ინვესტორი ვისაც არ ეშინია ძველ თბილისში სქემაში არის თუ არა ეს მაინტერესებს სქემაში ისეჯდება როგორც თქვი თუ ვთქვათ მესაკუთრეთ თანხდება ამას რომ ეს კოეფიციენტი გამოყენებული იქნას მის სასარგებლოდ და კანონი არ რეგულირებს ამას თბილისის განვითარების ფონდს რჩება ვთქვათ ფართი ანუ სახელმწიფოს იმ შემთხვევაში თუ იზრდება არსებული შენობა 5%-ზე მეტად და ახალ ფართებს 5% დამოუკიდებელი შესასვლელი აქვს ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტს რჩება თუ ამ შეთანხმების მიღწევა ხერხდება ხოლმე საკუთრებთან ამას ჩვენ ვიყენებთ და მე ეს ვთქვათ მუნიციპალიტეტს გადაეცემა ისახდეს ამის რეალიზაციას და მე იქ სხვა ბიზნესები ვითარდება სხვა მხრივ ხო ჯერჯერობით ანუ ისეთი პლატფორმა რო არსებობდეს ვთქვათ რომ რაღაც დამოუკიდებელი ფართების მესაკუთრების მიერ გატანა მოხერხდება ან გაყიდვა ეს თემი არსებობს ასე კერძო სამაკლერო კომპანია რომელიც ამებზე მუშაობენ და ინვესტორები მათი გავლით ასე ვთქვათ ცდილობენ რომ ეს ფართები შეიძინონ და გამოიყენონ მაგრამ ძალიან რთულია ერთ წმინდა ხაზი გავუსვა რომ ძველ თბილისში მცხოვრები მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი იშვიათად არის კონსტრუქციული დამოკიდებულება იმაზე რომ თქვათ გამოყენებული იქნას მათი საკუთრება უკეთესად თქვათ იგივე რასაც თქვენ ვთქვათ ან მაგმიზნით ან ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ორბელიანის მოედანაც იყო სამწუხაროდ ეგეთი ფაქტები რომ სახელმწიფოს უშლიდნენ ხელს რეაბილიტაციაში და ამას თქვათ გარკვეული დრო დაჭირდა სანამ მოლაპარაკებთ თქო სიკეთის გარდა არაფერი არ მიიღეს იმიტომ რომ უძრავი ფონების ღირებულება თუ იყო ჩვენი შეფასებით საშუალოდ $600-700 დღეს იქ $200 ნაკლებად ვერ შეიძენთ ფარს თუ შეიძენთ საერთოდ იმიტომ რომ არავინ არ აპირებს გაყიდოს ერთი რამოდენიმე ადამიანის გარდა და ისაც თქვათ სკალპული მიდერის მაგალითები კარგი მაგალითები გახდება სხვა დანარჩენი ნაწილებისათვის ვიძრე დაგემშვიდობებით რომელიმე პროექტი ხომ არ გამორჩა რომელზეც დღეს მუშაობა მიმდინარეობს ანუ ახლოს პერიოდში გეგმაში გაქვთ რომ ესეც მოდით არ დავუწევთ მოვლენებს უახლოესი 2 კვირის განმავლობაში ალბათ ქალაქი აიგებს ბევრი ახალი სამშენებლო პროცესი დაწყების შესახებ სხვადასხვა მისამართზე ესენი არის მნიშვნელოვანი ძეგლები მნიშვნელოვანი სამუზეუმთან მნიშვნელოვანი შენობები და მე ვფიქრობ რომ მოკლედ ქალაქის გადარჩენის ეს თქვა თავარი სტრატეგია არის პროექტი ახალი თბილისი იმიტომ რომ არ არსებობს სხვა ალტერნატიული სტრატეგია რომელიც დღეს შეზღუდული რესურსების პირობებში მოგცემდა საშუალებას რომ ხალხ უფრო მეტი შემოსავლები ქონოდა ქალაქის განახლებისთვის და მე მინდა რომ ყველა მხარეს მოუწოდო მათ შორის მოსახლეობას რომ აქტიურად ჩაერთნენ ამ პროცესში და ხელი არ შეუშალონ იმიტომ რომ რაც უფრო
მეტი ხელშეწყობა იქნება მათ მხრიდან, მით უფრო სწრაფად წავა ეს განვითარების პროცესი. დაუბრუნდებით თქვენგან ახალ პროექტებზე, დიდი სიამოვნებით მოუყვებით მათ შესახებაც, რა თქმა უნდა, მოსახლეობას. მადლობა, რომ გაინტერესდით ჩვენთან ერთად. გიორგი ბაიდარაშვილი, თბილისის განვითარების ფონდის დირექტორი გსტუმრობდა საქმიანი დილის ეთერში. წარმატებებს გისურვებთ, ბატონო გიორგი, ჩვენ წინ პატარა სარეკლამო პაუზა გქონდება და რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. აუდიტის სამსახურის სახელმწიფო შესყიდვების და სახელმწიფო ავტოპარკის მართვის და რეგულირების საკითხის შესახებ აუდიტზე მუშაობს. IPM კვლევების მიხედვით 2019 წელს ქვეყნის როგორც ძირითადი ისე რეგიონული ბიუჯეტების შევსების ერთ-ერთი მთავარ წყაროს სათამაშო ბიზნესი წარმოადგენდა. პარლამენტის განათლებისა და მეცნიერების კომიტეტის შეფასებით სასკოლო ექსკურსიების რეგულაციებთან დაკავშირებით შემუშავებული საკანონმდებლო ცვლილებები ექსკურსიების გაძვირებას გამოიწვევს. საქართველოს ბანკის დირექტორთა საბჭოს გიორგი ფაილოძე ოფიციალურად შეუერთდა. ბიზნეს სიახლეებით განვაგრძობთ საქმიანი დილის ეთერს. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის სახელმწიფო შესყიდვების მართვის სისტემური საკითხების და სახელმწიფო ავტოპარკის მართვისა და რეგულირების საკითხების შესახებ აუდიტზე მუშაობს და როგორც აუდიტის სამსახურის 2018 წლის საქმიანობის ანგარიში აღნიშნული, ამ წელს სამსახურმა ორი სისტემური შესაბამისობის აუდიტი დაიწყო, რომელიც სწორედ წელს უნდა დასრულდეს. კერძოდ, სახელმწიფო შესყიდვების მართვის სისტემური საკითხები და სახელმწიფო ავტოპარკის მართვის და რეგულირების საკითხები. უწყებაში განმარტავენ, რომ აუდიტების შედეგად გამოვლენილი ხარვეზები ხშირ შემთხვევაში სისტემურია და საერთოა უწყებების უმრავლესობისათვის. სწორედ ამიტომ 2018 წლიდან შესაბამისმა სამსახურმა დაიწყო აუდიტის ახალი მიმართულების სისტემური ჰორიზონტალური აუდიტების ჩატარება, რომელიც მიზნად საჯარო სექტორში სისტემური ხასიათის ნაკლოვანებების გამოვლენას და შესაბამისი რეკომენდაციების გაცემას ისახავს. ანგარიში აღნიშნულია ისიც, რომ 2018 წელს სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ჩაატარა 90 აუდიტი და ჯამურად 11 მილიარდი ლარი დაფარა, რაც ქვეყნის ნაერთი ბიუჯეტის 85% შეადგენს. ჩატარებული ფინანსური და შესაბამისობის აუდიტების შედეგად გამოვლენილი დარღვევების ჯამურმა მოცულობამ 66 მილიონი ლარი შეადგინა. ამასთან დაკავშირებით სახელმწიფო აუდიტის სამსახურის 2018 წლის საქმიანობაში წერია. ანგარიშის მიხედვით, ამ წელს აუდიტის სამსახურმა სულ 25 ფინანსური და 53 შესაბამისობის აუდიტი განახორციელა, რაც მთლიანი განხორციელებული აუდიტორული საქმიანობის 87%-ია. ამ აუდიტების შედეგად გამოვლენილი დარღვევების ჯამურმა მოცულობამ 66 მილიონი ლარი შეადგინა. უფრო კონკრეტულად ანგარიშის მიხედვით 21 მილიონი ლარის დარღვევაა გამოვლენილი შესყიდვების მართვაში, რაც გულისხმობს შემდეგ დარღვევებს. მომწოდებლებისათვის საჯარიმო სანქციების ან პირგასამტეხლოს დაუკისრებლობა, მომწოდებლის მიერ საჯარიმო სანქციის ან პირგასამტეხლოს გადაუხდელობა, დოკუმენტური დასაბუთების გარეშე ანაზღაურებული სამუშაოები, მომწოდებლის მიერ შეუსრულებელი ან ნაწილობრივ დასრულებული სამუშაოები, სატენდერო დოკუმენტაციებში შემზღუდავი პირობების არსებობის შედეგად არაეკონომიურად გახარჯული თანხები, 20 მილიონ 200.000 ლარის დარღვევა გამოვლინდა, ასევე აქტივების მართვის მიმართულებით, სადაც მოიაზრება მათ შორის იჯარით გაცემულ სახელმწიფო ქონებაზე გადაუხდელი საიჯარო ქირა, ბუნებრივი რესურსების სარგებლობიდან ბიუჯეტში მიუმართავი სახსრები, სახელმწიფო ქონების პრივატიზება საბაზრო ღირებულებაზე დაბალ ფასად, საიჯარო ქირის გარეშე სარგებლობაში გაცემული სახელმწიფო ქონება და ასე შემდეგ. 24 მილიონ 400.000 ლარის დარღვევა კი საბიუჯეტო რესურსების მართვას უკავშირდება. მათ შორის ნაგულისხმევია გამოუყენებელი მარაგები. ფაქტობრივად შესრულებულ სამუშაოებზე საბაზრო ღირებულებაზე მეტიოდენობის თანხის ანაზღაურება და შესყიდული საქონლის მომსახურების გამოუყენებლობა. თბილისის მერია მუნიციპალიტეტის ტერიტორიას სრულად აღრიცხავს და დაითვლის, რა შეუძლია შესთავაზოს კერძო მესაკუთრეებს, რომლებსაც დედაქალაქის გენერალური გეგმის დამტკიცების შემდეგ მათ საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთზე ფუნქციური ზონა შეეცვლებათ, მაგალითად, მიწა მოხვდა სარეკრეაციო ტერიტორიაზე. მიწის მესაკუთრეები დედაქალაქის მერიისაგან მოითხოვან, რომ გაცვალის ფორმით პრივატიზება მოხდეს ან სათანადო კომპენსაცია მიიღონ. დედაქალაქის მერიის ქონების მართვის სააგენტო ამასთან დაკავშირებით განმარტავს, რომ თბილისის მუნიციპალიტეტს არ გააჩნია მუნიციპალური ქონების ერთიანი მონაცემთა ზუსტი ბაზა და განმარტავენ იმასაც, რომ მაქსიმალურად დაზუსტებული მონაცემების გარეშე მუნიციპალური ქონების განკარგვის გრძელვადიანი პროცესი სწორად დაგეგმვა, როგორც ეკონომიკური სარგებლის, ასევე ქალაქგეგმარებითი თვალსაზრისით შეუძლებელი იქნება. მერიის სიპი ქონების მართვის სააგენტო გამოთქვამს სურვილს შეესყიდოს მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე უძრავი ქონების აზომვა აღრიცხვის მომსახურება და ამისთვის 1,700,000 ლარი აქვს გამოყოფილი. შედეგად მოხდება 18,000 ერთეული
ერთეული თბილისის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთების აღრიცხვა და ფოტოგადაღება, მათ შორის 3500 ერთეული რეგისტრირებული შენობის შიდა აზომვა, შესაბამისი ნაღაზების მომზადება და დასურათება. მიმდინარე წლის 1 ივლისიდან ლომბარდებისათვის ახალი რეგულაცია ამოქმედება, რომლის მიხედვითაც მათ მომხმარებლის მიერ დაგირავებული ქონების გადაგირავება აეკრძალებათ. ამასთან დაკავშირებით ცვლილებას ესხის გამცემის სუბიექტის საქართველოს ეროვნულ ბანკში რეგისტრაციის გაუქმების და რეგულირების წესის დამტკიცების თაობაზე კანონში უნდა შევიდეს. ეროვნული ბანკი განმარტავს, რომ ლომბარდებს ესხის მისაღებად საკუთარი აქტივების დაგირავება შეეძლებათ, მაგალითად, გაცემული სასესხო პორტფელი ან საკუთარი უძრავ-მოძრავი ქონება და არა მის მიერ გაცემული სესხის უზრუნველსაყოფად დაგირავებული სხვისი ქონება. სოფლიო ბანკმა 2019 და 2020 წლებში ბარელი ნავთობის ფასის პროგნოზი 66 და 65 დოლარამდე შეამცირა. საქართველოს ნავთობიოპორტიორთა კავშირის ინფორმაციით, ამასთან დაკავშირებით სოფლიო ბანკის მიერ გამქვეყნებულ ანგარიშშია აღნიშნული სოფლიო ეკონომიკის პერსპექტივა, დაძაბულობის ზრდა, ინვესტიციების დაცემა ამ სათაურით და როგორც პროგნოზირებენ, ნავთობის ფასი შეადგენს 2019 წელს საშუალოდ 66 დოლარს ბარელზე და 2020 წლისათვის 65 დოლარს ბარელზე, რაც უმნიშვნელო ცვლილება იქნება შემცირების მიმართულებით იანვრის თვის შეფასებასთან შედარებით და ასახავს გლობალური აქტივობის შესუსტებასაც. პროგნოზი რჩება საკმაოდ გაურკვეველი და ის დამოკიდებულია პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე. კერძოდ გაგრძელდება თუ არა 2019 წლის მეორე ნახევარში ნავთობის მოპოვების შემცირების შეთანხმება ოპეკის წევრ ქვეყნებსა და მის პარტნიორებს შორის. ანგარიშის თანახმადვე მიმდინარე წლის პირველ ნახევარში ნავთობის ფასმა აღდგენა დაიწყო და შეადგინა საშუალოდ 64 დოლარი ბარელზე, რასაც ხელი ამავე დროს შეუწყო ოპეკისა და მის პარტნიორების შეთანხმებამ, ასევე შტატების გადაწყვეტილებამ გაეკეთებინა გამონაკლისი ირანის წინააღმდეგ სანავთობო სანქციებთან მიმართებით. ცივი იარაღის გაყიდვაზე რეგულაციები იცვლება, მის უკანონო ტარებაზე კი სანქციები მკაცრდება. ამასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროს იურიდიული დეპარტამენტის უფროსმა ბექადოჭვირმა ისაუბრა, კანონპროექტი პარლამენტში უკვე ინიცირებულია და აღნიშნავენ, რომ რეგულაციები ცივი იარაღთან დაკავშირებით უნდა გამკაცრდეს. იმის გამო, რომ ცივი იარაღის გაყიდვა სკოლების მიმდებარე ტერიტორიაზე არ მოხდეს, ლიცენზია გაჩნდება, საფასური კი 100 ლარიდან დაიწყება, განმარტავს დოჭვირი, რაც შეეხება ცივი იარაღის უკანონო ტარებას, ამ მიმართულებით სანქციები ასევე გამკაცრებული იქნება და ის თავისუფლების აკვეთის 6 თვიან ვადას 1 წლამდე გაითვალისწინებს. ქუთაისის დავით აღმაშენებლის სახელობის საერთაშორისო აეროპორტში ოპერირება უკრაინულმა დაბალბიუჯეტიანმა ავიაკომპანია Sky Airlines-მა დაიწყო. პირდაპირ რეგულარული რეისები ხარკოვიდან და ოდესიდან ქუთაისის მიმართულებით და პირიქით უკვე შესრულებულია. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორის გიორგი ჩოგოვაძის განცხადებით, ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში კიდევ ერთი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიის მიერ ოპერირების დაწყება თანხმდრაშია სტრატეგიასთან, რასაც ქუთაისის აეროპორტის დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიის ჰაბად ქცევა ქვია. ჩვენ მოხარულებთ, რომ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ოპერირებას იწყებს კიდევ ერთი ახალი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია. ავიაკომპანია Sky-აპი ხარკოვისა და ოდესის მიმართულებით 4 ივნისიდან იწყებს პირდაპირ რეისების შესრულებას და ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ საშუალებას მოგცემს, რომ განმავითაროთ საქართველოში უკეთესად ტურიზმი, განმავითაროთ მგზავრთან გადის რაოდენობა და ამავდროულად საქართველოს ვაქციოთ და კონკრეტულად ქუთაისის აეროპორტი ვაქციოთ დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიების შეთავაზების ცენტრად არა მარტო საქართველოს მოქალაქეებისათვის, არამედ რეგიონისათვის. თბილისი ფრანგულ-ქართული უნივერსიტეტის ორგანიზებით კონფერენციის მასპინძელია, რომელიც საფრანგეთსა და საქართველოში მატერიალური და არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნებას, განვითარებას და ტურიზმის გამოწვევებს მიეძღვნება. დისკუსიამდე ასევე დაგეგმილი არის ფრანგულ-ქართული უნივერსიტეტის ტურიზმის ახალი სამაგისტრო პროგრამის პრეზენტაციაც. საფრანგეთიდან ვინაცვლებთ ამერიკისკენ. ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველა შტატს თავისი სახელი აქვს, რომელთა უკანაც განსხვავებული ისტორია. ხშირ შემთხვევაში სახელი იმეროვნების ხალხს უკავშირდება, რომლებიც საუკუნეების წინ ამ ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ, ან თუნდაც მეფეებს, რომლებმაც მნიშვნელოვანი როლი სწორედ შტატის განვითარებაში შეიტანეს. რატომ დაერქვა მაგალითად ალაბამას, ალიასკას ან თუნდაც კალიფორნიას ეს სახელები, როგორია მათი რეალური ისტორიები და რას ნიშნავს ისინი. მარიამ ადამიამ და ანუკა ჯოხაძემ შეაგროვეს ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია და პირდაპირ ეთერში
პროექტებია. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ანა, სამწუხაროდ დროის სიმცირის გამო 50-ვე შტატს ვერ მიმოვიხილავთ, თუმცა მათგან ყველაზე საინტერესოები ამოვარჩიეთ მე და ანუკამ, ამიტომაც ყოველგვარი შესავლის გარეშე კონკრეტულ ისტორიებზე გადავიდეთ. რას ნიშნავს სახელი ალაბამა? მეცნიერები მიიჩნევენ, რომ ეს უძველეს პერიოდში ტერიტორიაზე არსებულ და მოქმედ ენას უკავშირდება, რომელიც თანამედროვე ინგლისურად ითარგმნება როგორც მცენარეების შემგროვებელი. ეს კი დაკავშირებული ადგილობრივების საქმიანობასთან, რომლებიც სასოფლო-სამეურნეო მიწებზე მუშაობდნენ. ალიასკა კი ითარგმნება როგორც ობიექტი, რომელიც ზღვასთან ახლოს მდებარეობს. სახელი ტერიტორიას რუსების კოლონიზაციის პერიოდში დაახლოებით მე-18 საუკუნეში დაერქვა. ასევე ძალიან საინტერესო ისტორია აქვს არიზონას შტატში და მის სახელწოდებას. თუ გადავხედავთ შტატის ისტორიას, ის 1715 წლამდე ახალი ესპანეთის ნაწილი იყო. 1752 წლიდან 1824 წლამდე მექსიკის ნაწილი. 1858 წლიდან გადაეცა ამერიკის შეერთებულ შტატებს. ხოლო 1912 წლიდან კი ოფიციალურად გახდა შტატი. ალბათ ამ მცირე მიმოხილვის შემდეგ არც არის გასაკვირი, რომ ესპანური ელემენტები სახელწოდებაში აუცილებლად უნდა შეინიშნებოდეს. სახელწოდება არიზონა ესპანური წარმომავლობისაა, რომელიც პატარა წყაროს ნიშნავს. შტატ კალიფორნიას კი სახელი ძველი ესპანური რომანის მიხედვით შეურჩიეს. წიგნში აღწერილია ერთ-ერთი ულამაზესი კუნძული სახელად კალიფორნია, ხოლო როდესაც მე-16 საუკუნეში ესპანელებმა ამერიკაში ეს ტერიტორია აღმოაჩინეს, თავდაპირველად კუნძული ეგონათ და მიამსგავსეს წიგნში აღწერილ ადგილს, ამიტომაც გადაწყვიტეს, რომ კალიფორნია დაერქმიათ. დროთა განმავლობაში ნათელი გახდა, რომ ეს არც კუნძული იყო და წიგნში აღწერილი ადგილისაგანაც რადიკალურად განსხვავდებოდა, თუმცა სახელი შერჩა და დღემდე უნერჩუნდება კიდეც. კოლორადოს ისტორია კი შეიძლება ითქვას, რომ ცოტა პრიმიტიულია, რადგან ესპანელმა მკვლევარებმა მას მდინარე კოლორადოს გამო დაარქვეს სახელი, თუმცა ესპანურად ეს სიტყვა წითელ ფერს colored reds ნიშნავს. მსგავსად კოლორადოსი შტატ მისისიპის სახელიც მდინარე მისისიპი დამომდინარეობს, რომელიც ფრანგულიდან ინგლისურად ითარგმნება როგორც დიდი მდინარე. მდინარის სახელწოდება დომინირებს კონექტიკუტის შტატის სახელწოდებაშიც, რომელიც გრძელ მდინარეს ნიშნავს. შტატი, სადაც მსოფლიოს ერთ-ერთი ცნობილი იელის უნივერსიტეტი მდებარეობს, ისეთი ადამიანების სამშობლოა, როგორებიცაა ჯორჯ ბუში და მარკ ტვენი. ეს რაც შეეხება კონექტიკუტს. თუმცა ბევრად უფრო საინტერესო ისტორია აქვს ფლორიდას, რომლის ორი ვერსია არსებობს. ორივე ისტორიისა მთავარ როლში კი ესპანელი აღმომჩენი ხუან ფონს დე ლეონია. ერთ-ერთი ვერსიით შტატს თავდაპირველად ლა ფლორიდა, ანუ ყვავილების სავსე ადგილი ეწოდა. რაც შეეხება შტატ ჯორჯიას, რომელიც ხშირად ჩვენს ქვეყანაში ეშლებათ, ან პირიქით ჩვენ ვეშლებით შტატში, მისი სახელი დიდი ბრიტანეთის მეფეს ჯორჯ მეორეს უკავშირდება, რომელიც შტატს 1722 წელს კოლონიზაციის პერიოდში მართავდა. ჰავაის კუნძულები კი ლეგენდის თანახმად მეთევზე ჰავაი ლუამ აღმოაჩინა, ამიტომაც მის საპატივცემულოდ ასე დაარქვეს. ილინოისის სახელი კი ფრანგული ენიდან მოდის და ამერიკული ფესვების მქონე ადამიანებს ნიშნავს. ინდიანას შემთხვევაში სახელი ლათინურია და ითარგმნება როგორც Land of the Indians, ანუ ინდოელების სამშობლო. ლეგენდის თანახმად მკვლევარებს შეეშალათ და დიდი ხნის განმავლობაში სჯეროდათ, რომ ამერიკის ეს ტერიტორია ჩრდილოეთ ინდოეთი იყო, თუმცა მოგვიანებით სიმართლის გარკვევის შემდეგ სახელი აღარ გადაუკეთებიათ. შემდეგია ლუიზიანას შტატი, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების სამხრეთ ნაწილში მდებარეობს. შტატს სახელი ლუი მე-14 საპატივცემულოდ ეწოდა. მასაჩუსეტსის სახელი კი აღმოჩნდა, რომ ინდიელთა ენაზე დიდი ბორცვების ადგილს ნიშნავს, ხოლო რაც შეეხება მიჩიგანს, ეს სახელწოდებაც ინდიელთა ენას უკავშირდება, ხოლო როგორც დიდი ტბა, ისე განიმარტება. მიჩიგანი 1837 წლიდან ამერიკის შტატია. მონტანა კი ესპანური ლექსიკონიდან მოდის და მთებს ნიშნავს, ამიტომაც შტატს, რომელიც ყველაზე მთიანი და კლდიანია ესპანელებმა მკვლევარებმა მონტანა შეარქვეს. განსხვავებით ნებრასკასგან, რომელიც წმინდა ამერიკული სიტყვა და flat waters ნიშნავს, შტატ ნევადას კი სახელი სიერა ნევადას მთის ქედის გამო დაარქვეს. ამ შემთხვევაში სიტყვა ესპანურია და ითარგმნება როგორც თოვლით დაფარული მთა. რაც შეეხება ნიუ ჰემპშირს, მას ინგლისელმა კაპიტანმა საკუთარი სამშობლოს საპატივცემულოდ ინგლისის ჩრდილოეთ სანაპიროსკენ მდებარე ერთ-ერთი ქალაქის ჰემპშირის სახელი დაარქვა, ისევე როგორც ნიუ-ჯერსის, რომელსაც ინგლისური კუნძულის სახელი ჰქვია. ბევრს საუბრობს ნიუ-იორკზე, თუმცა ძალიან ცოტამ თუ იცის ამ ქალაქს, რომელიც მსოფლიოს დედაქალაქის სტატუსს ატარებს, რატომ დაერქვა ეს სახელი. ნიუ-იორკი უკავშირდება ინგლისური ქალაქის იორკის ჰერცოგის სახელს, რომელსაც ძმამ ჩარლს მეორემ ახლანდელი ნიუ-იორკის ტერიტორია აჩუქა. იყო დროც, როცა ნიუ-იორკს ახალი ამსტერდამიც კი ერქვა. შემდეგი შტატი პენსილვანია, რომლის სახელიც ადმირალ უილიამ პენს უკავშირდება, ხოლო სიტყვა სილვანია ლათინურია და ტყეს ნიშნავს. ვერმონტი კი ფრანგული სიტყვიდან ვერ და მონტიდან მოდის, რაც ნიშნავს მწვანეს და მთებს. რაც შეეხება ვაშინგტონს, ეს ის შტატია ალბათ, რომელიც ყველა მიცის, რომ ამერიკის პირველი პრეზიდენტის ჯორჯ ვაშინგტონის სახელს უკავშირდება.
მადლობა მარიამ, ანუ გამ ამერიკაში ვრჩებით, ხო და ამჯერად ქართული ამბებით და ისე Forbes-ლო, ამჯერად Forbes-მა ქუჩის საუკეთესო საჭმელებს შორის ხაჭაპური და ჩურჩხელა მოახვედრა. მსოფლიოში ნომერ პირველმა ბიზნეს გამოცემამ სია და რეიტინგი ამჯერზე ამერიკული რესტორნების მფლობელს Rose Pirveli შეადგენინა. მისი რესტორნები ვაშინგტონში, Compass Rose და მეიდანი წლებია საკუთარ მენიუში მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის სამზარეულოების რეცეპტებს იყენებს, ხო და იქვეა ქართული სახელების ჩურჩხელა და ხაჭაპური. Compass Rose ერთ-ერთი პირველი რესტორანია ამერიკის შეერთებულ შტატებში, კერძოდ კი ვაშინგტონში, რომელმაც ამერიკელებს და არა მარტო მათ ქართული სამზარეულო სპეციფიკა გააცნო. შესთავაზა ქართველებისთვის საყვარელი კერძი ხაჭაპური, რომელმაც გურმანები განსაკუთრებით დააინტერესა. სწორედ Compass Rose-ის დამფუძნებელმა Rose Pirveli-მა მსოფლიოს ირგვლივ მრავალწლიანი მოგზაურობის შემდეგ ყველაზე გავლენიან ბიზნეს გამოცემასთან ქუჩის საუკეთესო კერძები დაასახელა, სადაც ორი უმთავრესი კერძი სწორედ ხაჭაპური და ჩურჩხელაა. პირველად როცა Rose თბილისს ესტუმრა ნოემბერი იყო. სტუმრობისას მალევე შეამჩნია, რომ ყველა ქუჩაზე არის ობიექტი, სადაც ხაჭაპურის დაგემოვნება შეეძლო. პირველი ემოციაც სწორედ ქუჩაში ხაჭაპურით ხელში სეირნობას უკავშირდება. Rose ჩურჩხელაზეც საუბრობს და ამბობს, რომ ის სეზონური საკვებია და მას ქუჩებში ძირითადად მოხუცი ბებოები ყიდიან. ასე რომ სეზონურობის გათვალისწინებით, როგორც Rose ამბობს, მისი დაგემოვნება გურმანებს შემოდგომაზე შეუძლიათ. Rose Pirveli თავის სტუმრებს ყველა იმ კერძს თავაზობს, რომელიც 30 ქვეყანაში მოგზაურობის შემდეგ თავისი რეცეპტების წიგნში ჩაიწერა. ომანში მოგზაურობისას აღმოაჩინა ადგილობრივი ქაბაბის რეცეპტი, რომელსაც პატარა ბიჭი ქუჩაში ყიდდა. მისი დაგემოვნების შემდეგ კი ყოველგვარი ყოყმანის გარეშე მთავარი ინგრედიენტები ჩამოწერა და ვაშინგტონში მისი დამზადება დაიწყო. ასე წამოიღო მსოფლიოსთვის უცნობი კერძების რეცეპტები ესპანეთიდან, მექსიკიდან, რუსეთიდან, კორეიდან და იაპონიიდან. საუკეთესოები კი Forbes-მა ერთ რეიტინგად გაერთიანა. ასე რომ თუ მოხვდებით ვაშინგტონში და ესტუმრებით Compass Rose, იცოდეთ რომ ხაჭაპურითა და ჩურჩხელით იქ ვერავის გააგვირვებთ. ამ ორმა კერძმა თავისი სიტყვა დიდ ამერიკაში უკვე თქვა. პროექტების და მსუბუქი კვადროციკლების სამართავად მართვის მოწმობის აღება ხდება სავალდებულო. ეს ცვლილებები საგზაო მოძრაობის შესახებ საქართველოს კანონშია დაგეგმილი. პროექტი პარლამენტში უკვე დარეგისტრირდა და განხილვებიც დაიწყება. როგორ ხვდება ინდუსტრია მომხმარებელი მგზავრი თუ ფეხმავალი ინიციატივას და რას ემსახურება დაანონსებული სიახლე ნინი ლონგურაშვილი არგოვდა. გიორგი და მისი ვესპა დიდი ხნის მეგობრები არიან, გადაადგილდებიან ქალაქში ყოველგვარი დაბრკოლებების გარეშე. თუმცა ის რომ ბაზარი დასარეგულირებელია, ამას არც თავად უარყოფს და ინიციატივას მიესალმება, თუმცა იმასაც ამბობს, რომ ნაადრევი გადაწყვეტილებაა, რადგან ორთვალების ზრდის სტატისტიკა არც ისეთი საგანგაშოა, რომ რეგულაციები ახლავე საჭირო გამხდარიყო. ჩემი გადმოსახედიდან ცოტა ადრე არის დასარეგულირებლად, იმიტომ რომ ზოგადად ქალაქისთვის ძალიან კარგი პრეცედენტი არის ამგვარი ანუ პატარა ტრანსპორტის წარმოშობა და ეხლა ზუსტად ის პერიოდია, როცა ეს ტრანსპორტი არც ფეხს იკიდებს და იზრდება რაოდენობაში რა. ალბათ უკეთესი იქნებოდა ცოტა რაც დაეცადათ და რაც 1-2 წლის მერე დაერეგულირებინათ ეს ბაზარი. კარგი იქნებოდა, რომ ყველა ვინც ატარებს ამ სატრანსპორტო საშუალებას, გარკვეული იყოს ელემენტარულ საგზაო მოძრაობის წესებში. ქალაქში ორთვალებს ყოველდღიურად ხვდებით, ისინი რეგულაციების გარეშე ავტომობილებთან ერთად გადაადგილდებიან. კანონპროექტის მიხედვით მოპედი და მსუბუქი კვადროციკლი უკვე მექანიკური სატრანსპორტო საშუალების დეფინიციაში ექცევა, რაც მათ საგზაო მოძრაობის ჩვეულებრივ მონაწილეებად აქცევს და მათზე გავრცელდება სხვა სატრანსპორტო საშუალებების მიმართ არსებული რეგულაციები. ამ შემთხვევაში გარკვეული თავისებურებების გათვალისწინებით. ამასთან მოპედისა და მსუბუქი კვადროციკლების სამართავად მოქალაქეებს მართვის მოწმობის აღება დასჭირდებათ. ევროდირექტივა ჩვენ გვავალდებულებს, რომ ჩვენი კატეგორიები მოვიყვანოთ მწყობრში ევროკავშირის კატეგორიებთან, შესაბამისად ამ მიმართულებით გვემატება ახალი AM და A2 კატეგორია. ასევე მნიშვნელოვანი სიახლეა ის, რომ ჩვენ დავიწყებთ მოპედების რეგისტრაციას და მოპედებს მიენიჭება სახელმწიფო ნომერი, შესაბამისად ის გახდება ჭკვიანი კამერებისთვის აღქმადი და მოყვება საგზაო უსაფრთხოების მიმართულებით ყველა ის სანქცია კანონდარღვევის შემთხვევაში, რაც არის სატრანსპორტო საშუალებებზე. ბიუჯეტზე მუშაობისას გადავწყვეტეთ, რომ ავტომობილის მძღოლებიც გამოგვეკითხა და სწორედ მათგან გაგვეგო, თუ რამდენად სწორად გადაადგილდებიან მოპედები ქალაქში. ნუ როგორც აღმოჩნდა, მათი ინფორმაციით, ნაწილი ამბობს, რომ არასწორად გადაადგილდებიან, ნაწილი ამბობს, რომ ნუ ყოველ შემთხვევაში არ აწუხებთ, მაგრამ არც ისე კარგად დადიან და ნაწილი სხვათა შორის იმასაც ამბობს, რომ როგორც მოპედები დადიან არასწორად, ისევე ავტომობილებიც.
რა თქმა უნდა არასწორად. არც ავტომობილები გადაადგილდებიან სწორედ. თუ გაწუხებთ მოპედების გადაადგილება ქალაქში? მე არ ვაწუხებს. გადასარევად არ დადიან, მაგრამ შემაწუხებელი არ არის. რამდენად კარგად გადაადგილდებიან ქალაქში მოპედები? ძალიან ცუდად. არასწორად დადიან, წითელზე არ ჩერდებიან და ესე ჭრიან და აქაც დადიან ბასლაინი რაც არის. ავტომობილის მძღოლები შეიძლება მწყრალად არიან განწყობილი სკუდერის მეპატრონეების მიმართ, თუმცა ფაქტი ერთია, ისინი მრავლდებიან და მათი რიცხვი ყოველდღიურად იზრდება. შესაბამისად, ბაზარიც რეგულირდება და კანონპროექტის მიხედვით შემოდის სატრანსპორტო საშუალების ახალი კატეგორია AM-ი, რომელიც მოპედებსა და მსუბუქ კვადროციკლებს აერთიანებს. ამასთან მოპედები და მსუბუქი კვადროციკლები, როგორც მექანიკური სატრანსპორტო საშუალებები, ასევე დაექვემდებარება სააგენტოში რეგისტრაციას. ეს არის ერთადერთი ცვლილება, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო ამემართულებით აანონსებს. მართვის მოწმობის გამოცდის ჩაბარებაც გაძვირდება. კანონპროექტის ამჟამინდელი რედაქციის მიხედვით, B კატეგორიის სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლების მისაღები თეორიული და პრაქტიკული გამოცდის ჯამური ღირებულება 150 ლარით განისაზღვრება. ამ ეტაპზე უცნობია, როდის მოხერხდება გამოცდების რეალურ სივრცეში ჩაბარება, თუმცა როგორც მომსახურების სააგენტოში განმარტავენ, მათი მხრიდან საჭირო სამუშაოები დასრულებულია და პროექტი განსახილველად ახლა პარლამენტში გადაგზავნილი. თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი და სტუდიაში თათია ჩაფეჩაძე გვერდება და მასთან ერთად ჩვენთან არის საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისათვის თავმჯდომარე ეკა ლალიაშვილი. სწორედ ქაბუდონი ეკა იქნება ჩვენ განცემის ამ ნაწილის სტუმარი. მოგესალმებით დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ და ვიდრე სტუმართან გადავალ, გეტყვით პროექტის დეტალებსაც, რომლის ამჟამინდელი რედაქციის თანახმად თეორიული გამოცდის ღირებულება 20 ლარი იქნება. სატრანსპორტო საშუალებების მართვის უფლების მისაღები გამოცდის პრაქტიკული ნაწილი კი, როგორც ცნობილია, ორეტაპიანი ხდება. პირველი ეტაპი დახურულ საგამოცდო მოედანზე ჩატარდება, რომლის ფასიც 40 ლარია. მისი წარმატებით ჩაბარების შემთხვევაში კი უკვე რეალურ მოძრაობაში გამოცდის ჩაბარებისთვის მსურველებს 90 ლარის გადახდა მოგიწევთ. ანუ ჯამში B კატეგორიის სატრანსპორტო საშუალებებისთვის მართვის მოწმობის აღება 150 ლარი დაჯდება. შედარებისთვის გეტყვით, რომ დღესდღეობით ავტომატიკაზე გამოცდის ჩაბარების ღირებულება 98 ლარია, თეორია 57, პრაქტიკა 51. მექანიკის შემთხვევაში კი პრაქტიკული ნაწილი უფასოა. როგორც მომსახურების სააგენტოში გვითხრეს, მათი მხრიდან სამუშაოები დასრულებულია და პარლამენტის მიერ დამტკიცების შემთხვევაში რეალურ მოძრაობაში გამოცდა პირველ ეტაპზე 8 ქალაქში ჩატარდება. ეს არის რუსთავი, გორი, თელავი, ახალციხე, ქუთაისი, საჩხერე, ოზურგეთი, ბათუმი, ხოლო ზუგდიდი და ფოთი ამ ჩამონათვალს მოგვიანებით შეემატება. რაც შეეხება ვადებს, კანონპროექტის განმარტებით ბარათში ვკითხულობთ, რომ ცვლილება ითვალისწინებს დათქმას, რომ პირობის მიხედვით, რომ პირის მიმართ, რომ სატრანსპორტო საშუალების მართვის მოწმობის მისაღებ თეორიულ გამოცდას 2019 წლის 1 ივლისამდე ჩააბარებს. გავრცელდება ამ კანონის 2019 წლის 1 ივლისამდე არსებული რეგულაციები, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს პირები პრაქტიკულ გამოცდასაც ზემოთ აღნიშნული ცვლილებების ამოქმედებამდე არსებული წესის მიხედვით ჩააბარებენ, თუმცა ვადების შესახებ დეტალები ცნობილი გახდება მას შემდეგ, რაც პარლამენტი განიხილავს და დაამტკიცებს. პროექტის ავტორი შინაგან საქმეთა სამინისტროა, როგორც ვიცით, და საგზაო მოძრაობის შესახებ კანონში შესატანის ცვლილებების პროექტში ასევე აღნიშნული, რომ მოპედისა და მსუბუქი კვადროციკლების სამართავად მოქალაქეებს მართვის მოწმობის აღება დასჭირდებათ. კანონპროექტის მიხედვით შემოდის სატრანსპორტო საშუალების ახალი კატეგორია, რაზეც ზუსტად ჩვენს წინა სიუჟეტშიც იყო საუბარი და უფრო ვრცლად უკვე შეფასებებით ეკა ლალიაშვილთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ძალიან დიდი ხანია მიდის ამ პროექტზე მუშაობა, რამდენჯერმე გადავადა რეალურ მოძრაობაში გამოცდების ჩატარება და როგორც იქნა პარლამენტამდე უკვე მივიდა. რომ შევაფასოთ არსებული რედაქცია, რაც არის, რა მივიღეთ ჯამში და რამდენად ემსახურება ის მთავარ მიზანს, რომელიც ითვალისწინებს ავტოსაგზაო შემთხვევების მხრივ არსებული სტატისტიკის შერბილებას, თუ იძლევა ეს ჩანაწერები ამის ვარაუდის საფუძვლებს. მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, მათ შორის თქვენ ეთერში, რომ საჭირო იყო და გადაიწია ძალიან ამ ვადებმა. ამიტომ მოხარული ვარ და მივესალმებით, რომ ეს პროცესები უკვე დადგა. ეხლა ჯერი პარლამენტზეა და იმედი მაქვს, რომ არ დააყოვნებს აი ამ საგაზაფხულო სესიაზე ეს შედეგი და აღარ გაიწელება პროცესი, იმიტომ რომ ჩვენ მუდმივად ვართ შეწუხებული იმის გამო, რომ არაკომპეტენტური მძღოლები გვყავს ქუჩაში და სწორედ აი ეს ცოდნის სიმცირე, გამოცდილების სიმცირე იწყება იმ ახალბედა მძღოლებისგან, რომლებიც იღებენ მართვის მოწმობას, მაგრამ თბილისიდან რუსთავიდან თბილისში ვერ ჩადიან დამოუკიდებლად, უკვე აღიარებული მძღოლები, ასე რომ ვთქვათ. და ამას თავად ამბობენ. ამიტომ ეს უნდა აღიკვეთოს და ვფიქრობ, არ ვიცი, დაგვიანებული შეიძლება იყოს, მაგრამ კარგი დრო არის, რომ ვიწყებთ ამაზე აქტიურად მუშაობას. აქვე უნდა გავამახვილო ყურადღება, რომ აქამდე 17 წლის მოზარდ
ეძლეოდა მართვის მოწმობა, დღეს უკვე ეს იცვლება და მხოლოდ 18 წლის პირს შეუძლია მიიღოს ხო, შესაძლოა ერთწლიანი არ ცვლის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ ასაკში აქვს ხოლმე მნიშვნელობა მომწიფებას, მზაობას, მეტი დრო აქვს იმისთვის, რომ ისწავლოს მართვის უნარები, ცნობიერება აიმაღლოს და ასე შემდეგ. თუმცა ყველაზე მთავარია, როცა 18 წლის მოზარდსაც ვაძლევთ მართვის უფლებას, ამ შემთხვევაში სწავლის ნაწილი იყოს რაღაცნაირად უზრუნველყოფილი უფრო მაღალ დონეზე და აი ამ ნაწილის განუყოფელი რაც ალკე მეკითხა უცროდ, იმიტომ რომ თეორიული ნაწილი საკმაოდ პრობლემურია. ბევრი ავტოსკოლა ასწავლის ეგრეთ წოდებული კოდირების გზით და თუ არის ჩადებული რაიმე კანონ პროექტი, ამ ეტაპზე ავტოსკოლების ავტორები. ამ ეტაპზე არ არის, მაგრამ დიახ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამ პრაქტიკულ ნაწილს მივესალმებით და მხარს უჭერთ, ფიქრობთ, რომ მოკლე ვადებში ასევე გასაკეთებელია ავტოსკოლების ლიცენზირების საკითხი და იმ კურიკულუმის შემუშავება, რომლის იქეთაც ამ ჩარჩოს მიღმა ვეღარ წავლენ ავტოსკოლები და იდენტიფიცირებული იქნება ის ავტოსკოლა, რომელიც არის პროფესიონალი და რეალურ ცოდნას აძლევს ახალბედამძღოლს. ჩვენ თავიდანვე უნდა გავიაზროთ, რომ პასუხისმგებლობა მძღოლობა და ავტოსკოლამ უნდა მისცეს ზუსტად ეს განათლება და ცოდნა მძღოლს და ევროპის მაგალითებით საერთაშორისო გამოცდილებაც რომ ესე რომ ვთქვათ გავიაზროთ, იქ სავალდებულო გაკვეთილების გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია მართვის უფლების მინიჭება და თქვენ ესე დაიწყეთ თქვენი სიუჟეტი, რომ აქ თქვენ რაღაც ფინანსური სახდელები იზრდება. აქ აქცენტს მე გავაკეთებდი ფინანსური სახდელები რა თქმა უნდა გაიზარდოს, იმიტომ რომ მართვის მოწმობის აღება ეს არ უნდა იყოს მარტივი, მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ გარანტირებული იმ ნაწილში, რომ როდესაც აიღებს მართვის უფლებას მძღოლი, ის არის კომპეტენტური, ის არის პასუხისმგებლიანი და თავარი რა არის და რა კავშირში, ანუ ასების და ეს არის უფრო შეამცირებს თქვათ სურვილების რისკს, თუ ეს არის თქვათ ბიუჯეტის შევსების გზა. ეს არის მომსახურება. ეს არის ჩვეულებრივი მომსახურება. არსად არღის დაბალი ფასი მართვის მოწმობის აღება თუ შევადარებთ ეს ბევრად ნაკლებია. შეიძლება სოციალური პირობებიც გავითვალისწინოთ, მაგრამ ეს არის ჩვეულებრივი მომსახურება, ემატება კიდევ დამატებით ქუჩაში გასვლის ნაწილი და ანუ ეს ძალიან ლოგიკურია, რომ გაიზარდოს, მაგრამ რატო ვახსენე ფასების და ზოგჯერ აქცენტი გვაქვს ხოლმე ამაზე საზოგადოებას გაკეთებული და ამის მიღმა რა შედეგებს ვიღებთ და რა სარგებელს, აი ეს იმინა უფრო მოვწიო უსაფრთხოების ნაწილში არ არის აუცილებელი ყველა იყოს მძღოლი. მძღოლი უნდა იყოს ის ადამიანი, ვისაც ამის კომპეტენცია და ცოდნა გააჩნია. ეს არის სარგებელს მივიღებთ, აი როგორ ფიქრობთ, ის რაც შეიქმნა უკვე ინფრასტრუქტურა რა ქალაქში, რაც პირველ ეტაპზე იქნება, რამდენად არის საერთაშორისო სტანდარტის და რა მოლოდინები გაქვთ თქვენ ამ გამოცდის, რომელიც ავარაუდოთ აგვისტოდან, ეს არის ახალი ვადა, რომელიც გუშინ მოკითხვის შედეგად გითხრას, რომ სავარაუდოა რომ აგვისტოდან სექტემბრიდან უკვე ამოქმედდეს, რა შეიძლება მივიღოთ. მინიმუმ ის მოლოდინი ბუნებრივია, 100%-იანი მოლოდინი ვერ გვექნება რომ რაღაც უცებ გამოსწორდეს, მაგრამ მინიმუმ ის რომ უფრო კომპეტენტური, უფრო კვალიფიცირებული მძღოლები, უფრო მომზადებული მძღოლები გახდნენ მართვის მოწმობის ფლობელნი, აი ეს განცდა გვაქვს და დარწმუნებული ვარ პრაქტიკაში კიდევ ბევრი რამ ხარვეზი გამოჩნდება, რაც შემდეგ დასახვეწი გახდება, თუმცა ჯერჯერობით შეიძლება ამ ხარვეზებზე ვერ ვისაუბროთ და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მოპედების ნაწილი, უბრალოდ არ მინდა რომ ეს ნაწილიც გამოგჩეს იმის გამო რომ ძალიან მოიმატა ამ ტრანსპორტმა და მოიმატა ზუსტად იმიტომ რომ არ იყო არავითარი რეგულაცია ჩვენ შეიძლებოდა 12 წლის მოზარდიც კი გვენახა ამ სახის ტრანსპორტზე და აი 5 თვის განმავლობაში მიმდინარე წლის დაახლოებით 133 საგზაო შემთხვევა მოხდა მოპედის მონაწილეობით საიდანაც 70-80% იყო მოპედის ბრალეულობით და წარმოვიდგენთ იმას რომ ყველაზე ახალგაზრდა ნაწილი მძღოლებისა იყენებს ამ ტრანსპორტს პრაქტიკულად ძალიან მაღალი რისკის ქვეშ დგებიან ჩვენი ახალგაზრდები. ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან დროული იყო ამ რეგულაციების დაწესება და თქვენც ახსენეთ, როდესაც კანონი ძალაში შევა, უკვე 6 თვის განმავლობაში ექნებათ შესაძლებლობა დარეგისტრირდნენ, ჩააბარონ თეორიული გამოცდა იმისთვის, რომ გახდნენ სრულფასოვანი მძღოლები და 16 წელი არის ასაკობრივი ზღვარი მოიმატა. არც სახარბიელო კი არა და საკმაოდ ცუდი სტატისტიკა გვაქვს საგზაო შემთხვევებისაც გარდაცვლილებით და დაშავებულების მხრივ. რა უნდა გაკეთდეს კიდევ იმისთვის სახელმწიფო დონეზე, რომ ეს პრობლემა
ქვეყნებმა მოგვარდეს, რამდენად საკმარისია ეს ცვლილებები კანონში და რეალური შედეგის მიღებისთვის რა გვჭირდება. კიდევ ბევრი რამე, მე ასე ვიტყოდი, უნდა გაკეთდეს, იმიტომ ეს არის ნაწილი იმისა, თუ ჩვენ უფრო ფართო სურათს დავინახავთ, ეს არის ერთი ნაწილი, რომელიც ეხება ახალ ბედამძღოლებს, აუცილებლად უნდა ვიზრუნოთ იმაზე და ეს არ არის საკმარისი ამ ნაწილში, მე ვიტყოდი. ის რომ ერთია რომ თქვათ ლიცენზირება მოხდეს და ავტოსკოლები გარანტირებულად ცოდნას აძლევდნენ და მეორე სკოლის ასაკიდან უნდა დავიწყოთ ჩვენ ბავშვების განათლებაზე ზრუნვა, იმიტომ რომ როდესაც ძღოლი ხდები, არ არის იქ საგზაო ნიშნების სწავლება საკმარისი. აქ უკვე მზად უნდა იყო მოქალაქეობრივად რომ გააზრებული კონდეს ეს მაღალი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ასე დროს არა მარტო საკუთარ თავს სხვასაც აზიანებ, ხო? ასევე ის კანონები მე ვიცი რომ ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრო სხვა ტიპის გამკაცრება არ მინდა ვთქვა, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ეს ადეკვატური მიდგომა არის, როდესაც ჩვენ ხედავთ რაღაც გამოწვევები გვაქვს, შესაბამისი რეაგირება სახელმწიფომ ზუსტად უნდა მოახდინოს კანონით, მისი აღსრულებით ცოდნის გავრცელებით და რაღაცნაირად აი ამ სტატისტიკის, რასაც თქვენ ბრძანებთ ანალიზით, კიდესაც გვაქვს ჩავარდნები. აქ მხოლოდ მძღოლზე ხო არ გვექნება ჩვენ აქცენტი. სახელმწიფომაც უნდა აიღოს თავისი წილი პასუხისმგებლობა ინფრასტრუქტურის მოწესრიგების სახით. ვიზიტო-ტექნიკური ინსპექტირება მიმდინარეობს, უსაფრთხო ტრანსპორტის კონცეფცია არის მეტად მნიშვნელოვანი, რომ იყოს ქვეყანაში და ეს ყველაფერი ერთად საბოლოო ჯამში მიგვიყვანს უსაფრთხო გზებამდე. და აი ამის ფონზე ხო წარმოგიდგენიათ, რასაც უკვე დავიწყეთ ლაპარაკი, რამდენად ესეთი ნაწილი, ერთ-ერთი ნაწილია, ხო, ამ მთლიანი შემადგენელი სურათის, მაგრამ ზუსტად აი ამ ნაწილებისგან შედგება საბოლოო ჯამში უსაფრთხოება. და ასევე მინდა გკითხოთ, საკმაოდ პრობლემურია ევროკავშირის ქვეყნებში ქართული მართვის მოწმობის აღიარების თემა. ამაზეც ბევრი ვისაუბრეთ, მათ შორის ჩვენს ეთერშიც და ითქვა, რომ ეს ნაბიჯები თუნდაც რეალურ მოძრაობაში გამოცდის ჩაბარება იქნება წინაპირობა. თქვენ რა ინფორმაცია შეგიძლიათ გითხრათ ამ კუთხით, თუ მიმდინარეობს შინაგან საქმეთა სამინისტროში მუშაობა და თქვათ, რამდენად ახლოს არის ეს პროცესი, როცა შეიძლება თქვათ აღიარებული იქნას ევროპის ქვეყნებში. დაზუსტებით ნამდვილად ვერ გეტყვით და გადამოწმების გარეშე რომ ეს მართვის მოწმობა აღიარებული არის თუ არა ევროპის ქვეყნებში და სხვა ქვეყნებში. ეს არის დირექტივა, რომელსაც ვუახლოვდებით და უბრალოდ წარმოუდგენელი ამას ერთ წელიწადში დავუახლოვდით ეტაპობრივად და რასაკვირველი აქეთ მივდივართ იმისთვის რომ მაგრამ ფიქრობ სკოლების ლიცენზირების გარეშე და შესაბამისი ცოდნის მიღების გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია ისეთი მძღოლები მივიღოთ, როგორც გვინდა ჩვენ. ყველა სტანდარტს რაც არსებობს. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. იმედს ვიქონიებ, რომ აღარ იქნება გადავადებული კანონპროექტი და რამე ჩავარდნა პარლამენტში არ იქნება და ეს საკითხი უფრო და უფრო ყოველდღიურად დაიძრება. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ. ეკა ლალიაშვილი, საქართველოს ალიანსის უსაფრთხო გზებისთვის ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა თეთრიაშვილი და მადლობა ეკას ტრადიციულად საინტერესო საუბრისათვის. ახლა წემცირე სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. წლის 5 თვეში საქართველოს პორტების საკონტეინერო ტვირთბრუნვა 35%-ით არის გაზრდილი. რიცხვები თავისას ამბობს და ანაკლიის კონსორციუმში ეკონომიკის სამინისტროს და საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს მიერ მიწოდებულ სტატისტიკაზე დაყრდნობითაც ცხადებენ, რომ საქართველოს პორტების საკონტეინერო ტვირთბრუნვა პროგნოზირებულზე სწრაფად იზრდება. მაგალითად, იანვარ-მაისის მონაცემებით ფოთის და ბათუმის პორტებმა 34.9%-ით მეტი გადაამუშავეს, ვიდრე წინა წლის ანალოგიურ პერიოდში. არის თუ არა საკმარისი წლევანდელი ზრდის დინამიკა იმისთვის, რომ საომალოდ
პორტების დატვირთულობის ის გათვლები უთხოვარად მივიჩნიოთ, რაც ამ დრომდე არაერთხელ განგვიხილია და რასაც გვაძლევს მიმდინარე წლის გადაზიდვების ძირითადი მონაცემები. ამაზე ვაპირებთ საუბარს გიორგი ჩუგუშვილთან, ანაკრიასეთის ფინანსური დირექტორი შემოგვიერთდა საქმიანი დილის სტუდიაში. ბექა ბაციკაძესთან ერთად მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. განახლდა სტატისტიკა ტვირთბრუნვასთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც გადაზიდვების ნაწილში არც სახარბილო თქვა მეჩვენებლები აქვს რკინიგზას, სპორტთან დაკავშირებით ზრდა არის მაღალი, 35%-ით ზრდა აფიქსირდება. რას ამბობს ეს რიცხვები თქვენთვის? ეს რიცხვები არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბევრად უფრო პოზიტიური არის, ვიდრე ჩვენ ქონდა პროგნოზირებული ჩვენ ფინანსურ გათვლებში, ჩვენ ეკონომიკურ მოთხოვნებში, კალკულაციებში, რომელიც ჩვენ უცხოელ პარტნიორებთან ერთად გავაკეთეთ. თქვენ იცით, რომ რამდენიმეჯერ მოხდა პროგნოზირება ანაკლის სპორტის ტვირთბრუნვასთან დაკავშირებით, ეს იყო ჩვენი ჰოლანდიელი პარტნიორების მიერ, შემდეგ ეს შემოწმდა ჩვენი რამდენიმე პოტენციური ინვესტორების მიერ და ბანკების მიერ. რა პარამეტრებს აყენებთ ხოლმე ამ დროს, იმიტომ რომ გადაზიდვები არ არის დამოკიდებული მხოლოდ რაღაცა ტენდენციაზე, ან მხოლოდ სტატისტიკაზე, იმიტომ რომ ეს გარკვეულწილად პოლიტიკური რეალობიდან გამომდინარეც შეიძლება რომ შეიცვალოს და ამ ხრივაც პროგნოზები მნიშვნელოვანი არის. თქვენ კონკრეტულად რა კრიტერიუმებით აკეთებთ ამ პროგნოზებს? რა თქმა უნდა, აბსოლუტურად სწორად ამბობთ. ამ შემთხვევაში ვთქვათ, რასაც ჩვენ უყურებთ საქართველოს ბაზარზე, ხო, ეს არის, რა თქმა უნდა, ირანის სანქციების გავლენაც მათ შორის, მაგრამ ეს არის მხოლოდ ნაწილი. ძირითადი ნაწილი, რა თქმა უნდა, აქ არის ეკონომიკური ნაწილი, ეს არის სავაჭრო ნაწილი და ლოგისტიკური ჯაჭვების ნაწილი. ჩვენ შემთხვევაში ეს არის სამხრეთ კავკასიის ბაზარი და ცენტრალური აზიის ბაზარი და მცირე ნაწილი უჭირავს მხოლოდ ჩინურ ტვირთებს. თვითონ პროგნოზირება სპორტის და ზოგადად ლოგისტიკური ჰაბის საკონტეინერო ტვირთბრუნვის ამას აქვს თავისი მეთოდოლოგია და პირდაპირ პროპორციულად დაკავშირებული არის ეკონომიკურ ზრდასთან. თქვენ იცით, რომ 2014 წლის შემდეგ 2015 წელს 2016 წელს ჩვენ მეზობელ პარტნიორ ქვეყნებში, როგორც არის აზერბაიჯანი, როგორც არის უკრაინა და ცენტრალური აზიის ქვეყნები, საკმაოდ ცუდი ეკონომიკური მდგომარეობა იყო, რამაც ცოტაოდენ შეაფერხა ზრდის ტემპი საკონტეინერო გადაზიდვებშიც, მაგრამ ეხლა ვაკვირდებით, რომ მათი ეკონომიკები უკეთესად ფუნქციონირებს, ნავთობის ფასიც შედარებით დასტაბილურებული არის, რაც პირდაპირ აისახება მათი ეკონომიკურ ზრდასთან, მათ მსყიდველობით უნართან და შესაბამისად საკონტეინერო გადაზიდვებთან, იმიტომ რომ ეს ქვეყნები სამხრეთ კავკასია 100%-ით და ცენტრალური აზია ჯერჯერობით 5-7%-ით საქართველოს კორიდორით მარაგდება, მაგრამ ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ცენტრალური აზიის ბაზარს და შესაძლებელი არის, რომ იქ მიწოდებული საკონტეინერო ტვირთების დაახლოებით 30% საქართველოს დერეფნის გავლით. ამ პოტენციალს ზრდის, ასე ვთქვათ, შეთავაზების ნაწილიც, ხო, ლოჯისტიკური ცენტრებს გულისხმობ მე ხა. გვაქვს ვთქვათ ფოთსპორტი, ბათუმის სპორტი, ფოთსპორტში მეტი დატვირთვა მოდის ხადია, მაგრამ ანაკლის სპორტის შემთხვევაში ეს შეთავაზების და ლოჯისტიკური წერტილიც გაიზრდება, ხო? ყველაზე პესიმისტური და ოპტიმისტური პროგნოზები რა იყო? თუ ასე არ კეთდება, ყველაზე ერთი პროგნოზი კეთდება ზრდის თუ კეთდება პესიმისტური და ოპტიმისტური გათვლა? არა, რა თქმა უნდა, ჩვენ რამდენიმე სცენარი გვაქვს, არის პესიმისტური, საბაზისო სცენარი და ოპტიმისტური პროგნოზები. ამას ემატება ზევიდან სხვადასხვა ტიპის სტრეს ტესტები, რომელსაც ბანკებთან ერთად ვაკეთებთ, იმიტომ რომ ისინი ძალიან კონსერვატული ფინანსური ინსტიტუტები არიან და ჩვენი ყველაზე პესიმისტური სცენარი რაც არის, იმის უკიდევ უფრო პესიმისტურ სცენარსაც განიხილავენ და იმ სცენარში უყურებენ ისინი შეძლებენ თუ არა თავისი ცეცხლის დაბრუნებას, რა თქმა უნდა, სარგებელთან ერთად, ასე რომ გვაქვს ასეთი სცენარები. ჩვენ წელს რასაც ველოდებით ამ ტენდენციის მიხედვით, ამას ველოდით ალბათ უფრო მომავალი წლისკენ, ანუ ძალიან სწრაფი ტემპი არის. ჩვენ გათვლილი გქონდა 15 საბაზისო სცენარში დაახლოებით 15.4% ზრდა და ეხლა ჩვენ რასაც უყურებთ, ეს არის 35%-იანის და რომელიც არის ნამდვილად არ ველოდით, მიუხედავად იმისა, რომ ესე ინტენსიურად არ ჩართულია პროცესში. ზრდის ეს მაჩვენებელი იმდენად გადასახედი ხდება 2021 წლის ის ვადა, როდესაც, ანუ დღეს საქართველოს შეუძლია უფრო მეტი გაატაროს, ანუ მაქსიმალურად აითვისოს, მაგრამ ცუდი გზავნილიც არის ერთი ის, რომ ჩვენ სადღაც ლიმიტი გვეწურება იმის, რა რესურსიც გვაქვს ამ ტვირთების გატარების. აი, რამდენად შეიძლება გადმოიწიოს ამ თარიღმა, თუ ეს ტემპი იგივე მომავალ წელსაც შენარჩუნდა? ცალსახად შეიძლება გადმოიწიოს. ეხლა ძალიან საინტერესო დაკვირვება არის, მაგალითად, თუ შეხედავთ ფოთის სპორტთან დაახლოებით რამდენი გემი არის მობილიზებული იმის სპორტში შევიდეს, ხო, საკმაოდ დიდი რაოდენობა არის ამდო. ჩვენ ხედავთ ამ პოტენციალს, ჩვენ გონია რომ ბევრად უფრო ადრე მივახცევთ იმ წერტილს, რაც არის ჩვენი არსებული პორტების გამტარუნარიანობის ზღვარი, ვიდრე ეს იყო მოსალოდნელი და ეს იყო 21-20-ის ბოლო 21-ის შუა, ხო? ფოთის სპორტს რამდენიმე თვე უკვე გქონდა 2019 წელს, როდესაც
მათ თავისი გამტარუნარების ზღვარზე გაიარეს. ანუ თუ შევხედავთ იმ მონაცემს თუ გავაწლიურებთ, უკვე უფრო მაღალიც კი არის, ესე იგი overtime-ს რო ეძახიან, ხო, ზეგანაკვეთურად მუშაობა მოუწიათ, რომ მომსახურებოდნენ იმ ტვირთებს, რაც გაატარეს საკონტეინერო ნაწილში. ასე რომ ეს რეალობა დაგვიდგება, ერთი მხრივ, რა თქმა უნდა, არის სასიხარულო, რომ ტვირთები იზრდება და უფრო საინტერესო ლოგისტიკური კორიდორი ხდებით, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის პრობლემა, იმიტომ რომ თუ ჩვენ არ დავახვედრეთ კარგი ინფრასტრუქტურა ამ ტვირთებს, რა თქმა უნდა ეს ტვირთი აუცილებლად გადაინაცვლებს სხვა კორიდორებში და თუ ჩვენ ამას დიდი ხნით გავაკეთებთ, ეს მიცემს საშუალებას იმ კორიდორებს, რომ განვითარდნენ ახალი ინფრასტრუქტურული პროექტები გააკეთონ, კაპიტალდაბანდება გააკეთონ და შემდეგ კონკურენცია უფრო რთული იქნება. ჩვენ მაქსიმუმის ათვისებას მოახერხებთ ყოველთვის პირიქით ძალა მკლებისაგან, ხო? მან ტენდენცია რო შევხედოთ, შესაძლებელი არის, მაინც რო შევხედოთ, ეს არის ბიზნესი, ხო? შესაძლებელია რომ ფასების გაზდა მოყვეს მოთხოვნის დას პორტების მხრიდან, რაც რა თქმა უნდა დააბალანსებს მოთხოვნის მხარეს, მაგრამ ეს იქნება ზოგადად ცუდი ტენდენცია ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ეს გააძვირებს გადაზიდვა საქართველოს კორიდორით, რა თქმა უნდა გაზდის კონკრეტული კომპანიების მოგებას, მაგრამ ზოგადად როგორც ლოგისტიკური ჰაბისთვის ეს იქნება ძალიან დიდი მინუსი, იმიტომ რომ როგორც იცით, გადამზიდავი კომპანიებისთვის არის ორი ძირითადი მნიშვნელოვანი ფაქტორი, ეს არის ფასი და სანდოობა. სანდოობა დროში, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მთავარი. უნდა იცოდეთ, რომ ორშაბათს თქვა 7 საათზე რო გამოვა ბარსელონადან კონტეინერი, ის უნდა ჩავიდეს შანხაიში, რაღაცა შაბათს, რომელიღაცა შაბათს 9 საათზე. ანუ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა, კონკრეტულად ფასის დაგეგმა უნდა შეგვეძლოთ. ამ ორი კომპონენტის პროგნოზირება თუ არ იქნება შესაძლებელი და ხშირად თუ შეიცვლება, რა თქმა უნდა, ყველა გადამზიდავე ამჯობინებს სხვა კორიდორით ისაგებს. უარყოფითად მოქმედებს ანაკლიასთან დაკავშირებული გაწელილი მოლაპარაკებები, მათ შორის ამ დროზე, იმიტომ რომ თუ ჩვენ 21-ზე ქონდა რაღაცა აქცენტი და თქვენც დამიდასტურეთ, რომ შეიძლება გადმოიწიოს, თქვა იგი 20-ისაკენ უფრო შუა რიცხვებისაკენ იმ ზღვარმა, როცა შეგვიძლია ჩვენ ამ კონტეინერებს გატარება, რამდენად შესაძლებელია ეს, რომ საქართველოს დაეწიოს იმ გეგმას, რომელიც იმ სტრატეგიით და იმ სტატისტიკით, რაც დამუშავებული იყო, ჩვენ ვახერხებდით ქვეყანა და ანაკლის, თქვათ, პორტის ამუშავების შემთხვევაში შესაძლებელი ხდებოდა, რომ გაზრდილი, თქვათ, გადაზიდვების მომსახურება მოგვეხერხებინა. დღეს ანაკლის კონსორციუმის მუშაობის ტემპები, დღეს ანაკლის პორტთან დაკავშირებული მდგომარეობა, რამდენად გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ გვაქვს შანსი დავეწიოთ ამ ყველაფერს. ამისათვის რო გიპასუხოთ ამ კითხვაზე, უნდა მოკლე შეჯამება გავაკეთოთ, რა ხდება ანაკლიაში. ანაკლიაში ახლა სამშენებლოდ გამზადებული არის ან რამდენიმე კვირა დარჩა ალბათ, რომ საბოლოოდ გამზადეს ის ნიადაგი გენერალური სამშენებლო სამუშაოებისთვის, ან დიდი სამშენებლო სამუშაოებისთვის. ჩვენ დაკონტრაქტებული ყავს თითქმის რამდენიმე დღეში უნდა გამოვაცხადოთ სამშენებლო კომპანიას, გენერალური კონტრაქტორი ვინ იქნება, ანუ მთავარი სამშენებლო კომპანია და უნდა უკვე გამოცხადებული გვაქვს ვინ იქნება ამ წეების მომწოდებელი სამხრეთ კორეული კომპანია და ჩინური კომპანია, ხო? ანუ ჩვენ მთლიანი პაკეტი შეკრული გვაქვს, მოდით ასე ვთქვათ, ეს კონტრაქტები შეთანხმებული არის ბანკებთან თავისი პირობებით, თავისი მოცემულობებით, რა თქმა უნდა, ამას ეს საკმაოდ ძიმე პროცესი არის, იმიტომ რომ არ შეიძლება უბრალოდ კონტრაქტი გააფორმო, როდესაც ესეთ ფინანსურ ინსტიტუტებთან მუშაობ, მათთან შეთანხმებით ხდება ყველა დეტალი და ჩვენ როგორც კონსორციუმი მზად ვართ, რომ დავიწყოთ მუშაობა, მაგრამ რა თქმა უნდა, მანამდე უნდა დაიხუროს ეს დაფინანსების საკითხი. დაფინანსების საკითხი რამდენითაც გაიწელება, ასე ვთქვათ, ხო? შესაბამისად, ლოგიკურად შეიძლება იმდენი პერიოდით ვივარაუდოთ გახურვასაც გვაქვს ვადები 15 ივნისია. 15 ივნისი, თქვენ როგორც იცით 21 მაისი იყო შეხვედრა ბანკებსა და სახელმწიფოს შორის, რა თქმა უნდა, ჩვენც იქ ვიყავით, მაგრამ ძირითადი მოლაპარაკება ბანკებსა და სახელმწიფოს შორის ხდებოდა იმ 8 პუნქტთან დაკავშირებით, რომელიც, ასე ვთქვათ, შესათანხმებელია და შესაძლებელი არის საინვესტიციო ხელშეკრულებაში. ეს იყო ძალიან კარგი სამუშაო შედეგზე ორიენტირებული შეხვედრა, სადაც იყვნენ მინისტრის მოადგილეები, გზების დეპარტამენტის უფროსი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მას შემდეგაც ეს შეხვედრა დავასრულეთ და 7 საკითხზე პრინციპულად შევთანხმდით და მერვე საკითხზე აქტიურად ერთად მუშაობის, ასე ვთქვათ, შეთანხმებამდე მივედით. მერე მოხდა ის ამბები, რაც მოხდა, ხო, არა სასიამოვნო ამბები, იმას არ გვინდა შევეხოთ, მაგრამ 15 მაი იმ შეხვედრაზე შეთანხმება იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი რომ 15 მაისი უნდა გადაიწიოს. ეს ითქვა პრემიერის მხრიდან და სწორედ იმ მეორე პუნქტთან დაკავშირებით გუშინ BMG მოახერხა ჰააგაში ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო კერძო საინვესტიციო კორპორაციის პრეზიდენტთან გასაუბრება, სადაც ის აღნიშნავს და მაყურებელს ეს ციტატა გავაცანით, კიდეც ნათქვამი არის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, როდესაც მსგავსი ინვესტიცია ხორციელდება, მნიშვნელოვანი არის სახელმწიფოს მხარდაჭერა და თანადგომა და გარანტიები. აი, ამ ფრაზიდან გამომდინარე, თითქოს ცხადი გახდა მოლაპარაკების დროს, რაზე იყო მათი გზავნილი გაკეთებული. თქვენ გაეცნობოდით ალბათ ამ ინტერვიუსაც. ამ ინტერვიუს შემდეგაც რა შთაბეჭდება გრჩებათ? არის შანსი მერვე პუნქტთან დაკავშირებით შეთანხმების? შეიძლება იგივე ოპიკის ხელმძღვანელობამ გადახედოს თავის პოზიციას? რა თქმა უნდა, ამ ინტერვიუს გავეცანი და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ოპიკი არის ჩვენი ერთ-ერთი და თქვენ იცით, რამდენად აქტიურად არის ჩართული ამერიკული მხარე ჩვენ პროექტში, ინვესტორის მხრივ, ოპერატორი კომპანიის მხრივ და ასევე დაფინანსების კუთხით, ოპიკი არის ერთ-ერთი ჩვენი მთავარი პარტნიორი. და ძალიან მადლობელი ვართ იმ მხარდაჭერისთვის, რომელსაც გვიცხადებს. რაც შეეხება მერვე პუნქტს, რომელიც არის ისეთი არასწორად ხდება ხოლმე ამ მერვე პუნქტის ინტერპრეტაცია, ხო? ზოგადად. ანუ ცოტა რთულად და ტვირთბრუნვის გარანტიას ამობენ. თითქოს კონსორციუმი ითხოვს, რომ საკომერციული რისკი მთლიანად ჩამოშორდეს კომპანიას. ხო, ესე არ არის. თუ გვაქვს რამდენიმე წამი შევიყოდი. კი, ეს არის ძალიან საინტერესო საკითხი. ანუ არის ჩვენ ვართ მაინც კერძო კომპანია და უნდა ვმართოთ კონკრეტული ინფრასტრუქტურა. კონკრეტული ინფრასტრუქტურა არის ძალიან დიდი სერიოზული ლოგისტიკური ჯაჭვის ნაწილი. ჩვენი გაცვლები, როგორც ვთქვით, მხოლოდ საქართველოს არ მთავრდება, ეს არის გლობალური და რეგიონალური მასშტაბის. ხომ შესაბამისად, ჩვენ რაც არ უნდა ძლიერი კომპანია ვიყოთ, რაც არ უნდა ძლიერი ოპერატორი ყავდეს, შეუძლებელი არის, რომ ჩვენ ყველა რისკი დავაზღვიოთ. ანუ ჩვენ სრული პასუხისმგებლობა ავიღოთ ტვირთბრუნვაზე. ხომ ეს რომ იყოს ძალიან დიდი ქვეყანა, მაგალითად, როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები და სადღაც ლოს-ანჯელესში ვაშენებთ პორტს. ხო, იქ ძირითადი გაცვლა არის ლოკალურ ბაზარზე და უკან მიმდებარე ტერიტორიაზე და კიდე შეიძლება რაღაცა ტიპის გარანტიებზე იყოს საუბარი ოპერატორის მხრიდან, მაგრამ ეს რეგიონი არის საკმაოდ არასტაბილური, კომპანიებს, საერთაშორისო კომპანიებს მაინც და მაინც არ უყვართ და რისკიანი, მით უმეტეს მაშინ, როდესაც საოკუპაციო ხაზთან დაახლოებით 2 კილომეტრი აშორებს ჩვენ პორტს, ხომ? ამ მოცემულობაში ძალიან რთულია და პრაქტიკულად შეუძლებელია, რომ კომერციულ კომპანიას, როგორც არის გადამზიდავი ხარჯი, ან ოპერატორი ააღებინო ესე ტვირთბრუნვის რისკი. ანუ მან გითხრას, რომ მინიმუმ 200,000 კონტეინერს მე გავატარებ და თუ 200,000 კონტეინერი არ გავატარე, მაშინ მე ამდენ ფულს გადავიხდი, ხო? აი ეს არის, რასაც ასე ვთქვათ, თეორიულად შეიძლება მოგვეთხოვა გადამზიდავი ხაზისგან, მაგრამ საქართველოში ამას არავინ არ გააკეთებს, ხო? შესაბამისად, ჩდება უკვე გეფი, ანუ ღია ნიშა, ვინ უნდა აიღოს ეს პასუხისმგებლობა. ჩვენ როგორც ინვესტორებმა, ხო, უკვე 70 მილიონის რისკი ავიღეთ, კიდე ბევრი მილიონი შიგნით ინვესტირება უნდა გავაკეთოთ, კიდევ ასევე დამატებით ვიღებთ ვალდებულებას, რომ შემდეგი ფაზებისთვის კაპიტალი უნდა მოვიზიდოთ და უნდა დავხარჯოთ და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ძალიან დიდი რესურსი გვაქვს ამას ჩადებული და ბანკები უკვე ჩვენი მხრიდან აღარ ითხოვენ ასეთი რისკების დაზღვევას. მაგრამ საუბარი არის იმაზე, რომ თუ ტვირთი არ იქნება, ანაკლის განვითარების კონსორციუმს ესესხოს თანხა, რომლითაც გაისტუმრებს ბანკების ვალდებულებას და შემდეგ დაუბრუნებს ამ სქემაზეა საუბარი, რომ სახელმწიფო გაუდგეს ანაკლის კონსორციუმს ამ გარანტიას. მეორე მხარეს, თქვენ გასაგებია, რომ რა თქმა უნდა, ფინანსური რისკებიც აიღეთ და რა ფინანსური და მეორე მხარეს სახელმწიფოსაც აქვს, ხო? რეალურად თქვა პოზიცია მათი არის, რომ ჩვენ მიწების გამოსყიდვის ნაწილს შევედით, 100 მილიონი საპარტნიორო ფონდია შესული, შესაბამისად დასაწყისში, როდესაც ამ პროექტზე იყო საუბარი, მაშინ არ იყო, რა თქმა უნდა, ჩადებული ის, რომ აი ეს რისკები სახელმწიფოს უნდა დაეზღვა. თუ ასეთი ვითარი რატომ არ იყო დასაწყისში, ანუ დაკონტრაქტების პროცესში დასაწყის კონტრაქტში იყო ჩადებული თუ არა ის, რომ ტვირთბრუნვის რისკი უნდა იყოს სახელმწიფო. საწყის კონტრაქტშია ეს საკითხი ესე საწყის კონტრაქტში ეს საკითხი ესე ცალსახად ჩადებული არ ყოფილა და არ ყოფილა იმას საუბარი, რომ მთავრობა ამას დააზღვევს ამ რისკებს კონსორციუმისთვის. მოთხოვნილი არ ყოფილა საერთაშორისო ფინანსური კომპანიების და პარტნიორების მხრიდან? საერთაშორისო ფინანსური კომპანიები ასე აქტიურად არ იყვნენ საინვესტიციო ხელშეკრულების
ინვესტორების შემუშავების პროცესში ჩართული ეს ხომ 2016 წელს მიმდინარეობდა, ხო მას შემდეგ ეს ტენდერი დასრულდა თებერვალში, ოქტომბერში მოეწერა საინვესტიციო ხელშეკრულებას ხელი, მაგრამ საფინანსო ინსტიტუტები მაშინ არ იყვნენ ესე ყოველდღიურ რეჟიმში ამაში ჩართული. მას შემდეგ რაც მათ შეამოწმეს პროექტი, due diligence ესე დეტალური შესწავლა გააკეთეს, როგორც კომერციული, ისე იურიდიული, ასევე ტექნიკური. მათ ჩათვალეს, რომ პროექტი კომერციულად არის სრულიად გამართული, მოთხოვნა ნამდვილად იქნება, რასაც ადასტურებენ მათი კონსულტანტები და ეს არის ძალიან მომგებიანი პროექტი ინვესტორებისთვისაც და მათ არეპარებათ ეჭვი, რომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჯერ ბანკების სესხები უნდა გავისტუმროთ და შემდეგ შეიძლება მიიღონ ინვესტორებმა რამე თანხა. ხო? ამაზე არავინ არ საუბრობს. ყველა თანახმა არის, რომ ეს კომერციულად მომგებიანი პროექტი არის, მაგრამ ბანკი არის ბანკი. მან უნდა დააზღვიოს თავისი რისკები. ხო, მარტო ისიც, რომ აქტივი არის მისთვის უზრუნველყოფა, როგორც სპორტი და როგორც ინფრასტრუქტურა, ეს მათთვის საკმარისი არ არის. იმიტომ რომ იმ შეხვედრაზე გაჟღერდა და ბოლო რაც უნდათ ბანკებს არის ის, რომ ეს ინფრასტრუქტურა გადავიდეს მათ საკუთრებაში და მერე მათ მოუწიოთ ახალი ასე ვთქვათ, კომპანიის ინვესტორის მოძებნა, ვინც ამას იყიდის მათგან, ასე ვთქვათ, თუ მოხდა უზრუნველყოფაში გადასვლა, ხო, მათ მიერ წაღება აქტივის. მათთვის არის ძალიან ბევრი მეთოდია, მანამდე ჯერ თუ პრობლემები თეორიულად იქნება, ჯერ შეიძლება განვიხილოთ ალტერნატივად სახელმწიფო გარანტიისა? ალბათ ალტერნატივად ვერ განვიხილოთ, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ ჩვენ ვმუშაობთ იმაზე, რომ ამ გარანტიის ნაწილი მხოლოდ სახელმწიფოს არ დააწვეს, ამაზე ძალიან აქტიურად მუშაობ. რომ მიდის სხვადასხვა მიმართულებით გვინდა რომ ჩავრთოთ, იქნება ეს ევროკავშირი, იქნება ისევ დამატებით ჩვენი ინვესტორების მიერ რაღაც მოზიდული თანხები, იქნება სახელმწიფოს ჩართულობაც. ალბათ აუცილებელი იქნება რაღაცა დოზით, ამას ისევ ცხადყოფს ოპიკის განცხადება, რომ მათ უნდათ დაინახონ, რომ მთავრობას აქვს აქ მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ჩართულობა და როლი. აი, რო შევაჯამოთ, ხო, დღევანდელი მოცემულობით, რა თქმა უნდა, ბევრი გააკეთა მთავრობამ და ძალიან მადლობელი ვართ, მაგრამ პირველი ნაწილი მიწების საკითხი, ხო, ეს არის მათ მიერ მიწების გამოსყიდვა. ეს არის ერთი აქტივის ქეშის გარდაქმნა მეორე აქტივად, ხო? ფული გარდაიქმნა მიწად, რომლის ღირებულებას დღეს ბევრად უფრო მაღალია, ვიდრე მაშინ იყო. მე უფრო მოიმატებს. და მე კიდევ უფრო მოიმატებს. ხო, ანუ რეალურად ერთი აქტივი გარდაიქმნა მეორეში. გზის აშენება, რა თქმა უნდა, ესპორტით უნდა აშენდეს. აუცილებლად იქ გზა გასაყვანი არის, მიუხედავად იმისა, ანაკლის განვითარების კონსორციუმი ააშენებს თუ თვითონ მთავრობა ააშენებს ამ პორტს, ხო? ეს ორი კომპონენტი აბსოლუტურად გარდაუვალი იყო და ვერც ერთ კომპონენტს ვერ აიღებდა საკუთარ თავზე კერძო სექტორი. იმიტომ რომ მიწების გამოსყიდვის შემთხვევაში ექსპროპრიაციის უფლება არ აქვს კერძო სექტორს და გზას ვერ ავაშენებდით და თან, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ 620 მილიონ დოლარზე, ის თანხა, რაც მიწების გამოსყიდვაში იყო დახარჯული, ესეც შეიძლებოდა პროექტს აეღო საკუთარ თავზე, უბრალოდ ტექნიკურად ამას რა თქმა უნდა ვერ შევძლებდით, იმიტომ რომ კერძო სექტორი 340 ჰექტარს ვერ გამოისყიდი და ვერც ერთ შემთხვევაში იმ ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა, საპარტნიორო ფონდის ჩართულობა ეს არის ერთი მხრივ ყველაზე ისეთი, ან ჩვენთან ერთად რისკში შემოსვლა პროექტის და ამას რა თქმა უნდა ძალიან ვაფასებ. რა თქმა უნდა, იქნება ერთმნიშვნელოვნად სარგებელი ყველასთვის, სახელმწიფოსთვის და კონსორციუმისათვის ამ პორტთან დაკავშირებით შეთანხმების მიღწევა, რომთან დაკავშირებით ჯერ მუშაობა მიმდინარეობს და მე გისურვებთ, რომ რაც შეიძლება მალე და რაც შეიძლება ოპტიმალური შეთანხმება შედგეს უახლოეს პერიოდში ამ ერთ კონკრეტულ დეტალთან დაკავშირებით, რომ დანარჩენზე პრინციპული თანხმობა. ჩვენ 21 მაისის შეხვედრა, ამისი ძალიან დიდი იმედი მოგცა, იმიტომ რომ მართლა ძალიან შედეგზე ორიენტირებული შეხვედრა იყო. შემდეგი როდის იქნება თუ ეს ჯერ დანიშნული არ არის, აქ არის რაღაც საკითხები, რომლის მიმოცვლაც ჯერჯერობით ხდება დისტანციურად, შეთანხმება ხდება, ჩართული არიან როგორც იცით ჩვენი იურისტები, არის ჩართული არიან მათი იურისტები, ტექნიკური სამსახურები, ანუ ესე მარტივი შესათანხმებელი არის, მაგრამ მუშაობთ აქტიურად, ძალიან პოზიტიურ განწყობით ვართ და ესეთი სიურპრიზები, რომელიც იყო წინასთან დაკავშირებით, იმედია ესეთი რაღაცეები აღარ შეაშინებს ჩვენ ინვესტორებს. მიზანი ყველასთვის გაცხადებულად არის ერთი, რომ ეს შედეგი უნდა მიიღწეს და გისურვებთ, რომ რაც შეიძლება მალე მივიღოთ შედეგი და მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. გიორგი ჩუგოშვილს, ანაკლასეთის ფინანსურ დირექტორს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
სააგენტო აწარმოე საქართველოში წლიური შედეგები შეაჯამა და მიმდინარე პროექტებისა თუ იმ კომპონენტების, რომელსაც უწყება აერთიანებს მიმართულებების შედეგები რიცხვებში დაითვალა. რიცხვები ჩვენ ყოველთვის მოგწონს და გვიზიდავს და მხოლოდ მშრალი მონაცემები რომ არ ჩამოვთვალოთ ახლა, როგორია მონაგარი, ამას საქმიანი დიდის ეთერში თორნიკე ზირაქაშვილი აწარმოე საქართველოში ხელმძღვანელის მოადგილე თავად გაგვიზიარებს. მოგესალმებით თორნიკე, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. 4 ძირითადი კომპონენტის ფარგლებში გვაქვს მონაცემები შესაძლებელი და მოდი დავიწყოთ მიკრო და მცირე ბიზნესის იმ რიცხვებით, რომელიც თქვენს ანგარიშში მოხდა. რა შედეგები აქვს აწარმოე საქართველოს? მოგესალმებით, მივესალმებ მაყურებელს პირველ რიგში. საკმაოდ წარმატებული იყო 20 წელი ჩვენს უკვე რაც შევაჯამეთ. 2018 წლის მაისთან მიმართებაში იყო ამ შეჯამება გაკეთებული. 4 მიმართულებით არის და რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ჯამში არის 55%-ით გაზრდილი იმ პროექტების რაოდენობა, რომელსაც ჩვენ მოგვმართა. რაც უფრო მნიშვნელოვანია არის, რომ ინვესტიციის ჯამური მიმართულება, რომ დავითვალოთ, არის დაახლოებით 100 მილიონზე მეტი უკვე, რაც განხორციელდა წელს რაც განხორციელდა და ასევე 15% არის გაზრდილი დასაქმება, რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ვფიქრობ. ამ ზრდის კომპონენტებით ჩავთვალოთ. აქ არ ითვლება მხოლოდ პროექტების რაოდენობა, რომელსაც აწარმოე აფინანსებს. აქ ითვლება მათ შორის დასაქმება და ის საერთო ინვესტიცია, რომელიც პროექტების მხრიდან ჯამში ეკონომიკაში არის გაკეთებული. დიახ, ვითვლით სამივე კომპონენტს, ანუ არის დასაქმება, ჯამური ინვესტიცია და ჯამური პროექტები, ვინც ჩვენ მოგვმართა. ამის ფარგლებში გამოდის საბოლოო შედეგები, როგორც მოგითხარით, პროექტების ფარგლებში არის 55%-იანი დამომართვიანობის კუთხით, ასევე არის 100 მილიონის და უკვე ინვესტიციების კუთხით, რაც განხორციელდა შესაბამისად 57%-იანის და არის შარშა დამონაცემთა შედარებით და დაახლოებით 15%-იანის და გვაქვს დასაქმების კუთხით, რაც დაახლოებით 1000 ადამიანზე აისახება წელს, რაც მოდი ხარ რიცხვებს მიღმა, რა ხდება? აწარმოე საქართველოში უკვე რამდენიმე წლიანი ისტორიას ითვლის და რამდენჯერმე შეიცვალა კიდეც და გაფართოვდა იგივე კომპონენტების ნაწილში. იმ ბოლო წლის შეჯამებით რა ტენდენციას ხედავთ? რა ტიპის, თქვათ, მცირე და საშუალო მეწარმეები არიან თქვენი პროექტებით დაინტერესებული და რა ტიპის ინვესტიციები გვაქვს აწარმოე საქართველოში გაკეთებული ბოლო 1 წელიწადში? რაოდენობასთან ერთად ხარისხმაც თუ მოიმატა პროექტების. რა თქმა უნდა, როგორც მოგეხსენებათ, უკვე წელს ჩვენ ავუყენთ კომპანია BDO, რომ შეაფასებინათ ჩვენ ყველა კომპონენტები და გაეცა შესაბამისი რეკომენდაციები. რაც უკვე არის აშკარა ამ შედეგებისგან არის, რომ BDO-ს აღიარებს, რომ კომპონენტები იყო წარმატებული და პროგრამა მიდის აქტიურად. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს რეკომენდაციები მის განვითარებასთან და ახალი მიმართულების ჩამოყალიბებასთან დაკავშირებით. რაც ეხება მოწინავე სექტორებს, ეს კვლავ შეება სამშენებლო სექტორი, საკვები და სასმელები, შეფუთვების სექტორი, რომელიც არის, თქვათ, ასე თუ ისე წარმატებული ჩვენი კომპონენტების ფარგლებში. თუმცა, როგორც მოგეხსენებათ, თავად აწარმოე საქართველოს აერთიანებს 3 ძირითად მიმართულებას ეკონომიკის. ეს არის ექსპორტის მიმართულება, არის ინვესტიციების მოზიდვის მიმართულება და არის მეწარმეობის მიმართულება. მთელი ჩვენი აზრი ამჟამად და ის პროცესი, რაც მიმდინარეობს სააგენტოში, არის რომ შევქმნათ ლოგიკური და ბიზნეს ჯაჭვი ამ 3 მიმართულებას შორის. თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ინვესტიციების კუთხით გვინდა მოვიზოთ ინვესტიცია, თქვა ტურიზმში, უნდა კონდეს ლოგიკურად შესაბამისი ღირებულებათა და ჯაჭვის რაღაც დახმარების პროექტები მეწარმეობის კუთხითაც და იგივე პროცესი გვინდა რომ კავშირი შევქმნათ ექსპორტის კუთხითაც, რომ იქნება მოხდეს მეტი ჩანაცვლება. კი ბატონო, რაც შეეხება სხვა ასე ვთქვათ კომპონენტებს, სასტუმრო ინდუსტრიის ნაწილი, რომელიც 2016 წელს დაემატა აწარმოე საქართველოს პროექტები, აქ მნიშვნელოვანი იყო, რომ გაცვლა იყო რეგიონებზე, იმ რეგიონებზე, სადაც სასტუმროს ინფრასტრუქტურა გასავითარებელია და ტურიზმის ნაწილში რეგიონის განვითარების კუთხით მნიშვნელოვანი როლი შეიძლება შეიტანოს, ხო? რა ხდება დაფინანსების მიმართულებით 2019-ში? იქამდე რა დაფინანსებები იყო ამაზე ჩვენი მაყურებელი საქმის კურსში, თუმცა შეგვიძლია შედარებისთვის ავიღოთ 2019 წელი ამდენად აქტიური იყო ამ კუთხით. 2019 წელი ასევე აქტიური გამოდგა სასტუმროს მიმართულებით, ჯამში ვიტყოდე 95 პროექტი გვაქვს დაფინანსებული, რაც არის უკვე ამ ეტაპზე, როგორც მოგხსნათ 2 წელია სულ ეს კომპონენტი არსებობს და უკვე ამ ხელა შედეგებს მიაღწია. დაგვემატა დაახლოებით ქვეყნის მასშტაბით 3000-მდე ოთახი და შეიქმნა დაახლოებით 2700-მდე სამუშაო ადგილი. ჰოსტინგ ჯორჯია ერთ-ერთი ალბათ ყველაზე წარმატებული კომპონენტი აღმოჩნდა ჩვენი მიმართულებით, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ აქტიურია და თქმის ყოველდღურად ვიღებთ ახალ მოთხოვნებს თუ ახალ შეთავაზებებს, რომ ამა თუ იმ რეგიონში გაიხსნას სასტუმრო. არის საკმაოდ უნიკალური შეთავაზებებიც, როგორც მოგხსენებათ, ეგრეთ ქვევრის სასტუმრო, რომელსაც არის დაინტერესებული კახეთში გაკეთდეს და სხვა და ვფიქრობთ, რომ ჩვენი კომპონენტის დახმარებით არის ესეთი უნიკალური პროექტების შექმნა, უფრო მარტივი და რა თქმა უნდა, ეს იქნება ერთ-ერთი აქტუალური კომპონენტი, რომელზეც ჩვენ ვიქნებ ამისად. ჯამური საინვესტიციო პაკეტიდან გამომდინარე, რომელიც ამ კომპონენტზეა გაცემული, უფრო მეტად საშუალო, უფრო მეტად მაღალი დონის სასტუმროები, თქვათ, არიან თქვენთან მომართვიანობით დაინტერესებული. როგორც მოგხსენებათ, ჩვენ კომპონენტი არის
შეზღუდული იმ ფარგლებში თუ როგორი სასტუმრო შეგიძლია განავითარო. უნდა იყოს ეს მინიმუმ 10 ნომრიანი და ზემოთ უნდა მოიცავდეს 18 კვადრატულ ოთახს და უნდა ქონდეს დაახლოებით 4 კვადრატიანი აბაზანის თქვათ ტერიტორია ესე მოცემული. ეს ქვედა ზღვარი არის თუმცა ეს უკვე ქმნის რომ რაღაც გარკვეული დონე, ანუ ამით შეიძლება გახსოვდეს რომ ეს არის დაახლოებით 3 ვარსკვლავიანი და ზემოთ სასტუმრო, იმიტომ რომ თუ 18 კვადრატულიანი ოთახია როგორც წესი, მას უფრო ეკონომ კლასში ბევრ დაბალ ზომასთან გვაქვს საქმე, დაახლოებით 12-11-10 კვადრატზე ჩამოდის. ამიტომაც ის კრიტერიუმები, რაც ჩვენ ჩავდეთ, ამ კომპონენტში უკვე გაითვალისწინებდა, რომ უნდა იყოს შეებეთ მაღალი. შესაბამისად, პროექტებსაც თუ შევხედავთ, ხედავთ, რომ 3 ვარსკვლავი და ზემოთ და უფრო მეტად 4 ვარსკვლავის ფარგლებში არის რაღაცა კონცენტრაცია ამ თვალსაჩინო. ამ 95 პროექტიდან გათვლა, რომ სასტუმროები ყოფილიყო იმ რეგიონებში, სადაც თქვათ ნაკლებია ტურისტული მიზიდულობის ცენტრები, რამდენი გაკეთდა ისეთ რეგიონში, რომელსაც კახეთში მაგალითად სასტუმროების ნაწილში ეძლება მეტი იყოს მოთხოვნა, ვიდრე მიწოდება დღეს, მაგრამ რაღაც ნაწილში ამ მოთხოვნას აკმაყოფილებს, მაგრამ აი სხვა რეგიონებში რომელს გამოყოფთით, სადაც თქვათ არ იყო, ან იყო ერთი და შესაბამისად აწარმოეს ფარგლებში შეემატა რამდენიმე. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება რომ მივყვეთ ტურიზმის ტენდენციებს, ასევე იმიტომ რომ უბრალოდ სასტუმრო შექმნა, რა თქმა უნდა, არ გამოიწვევს იმას, რომ ნაკადი უცებ შეიძლება წამოვიდეს. ამიტომაც მნიშვნელოვანი აქცენტი კეთდება ამჟამად რაჭაზე, როცა ჩვენ გვინდა რომ პოპულარიზაცია მოახდინოთ ამ პროექტის და იქ იქნება უფრო მეტი ბენეფიციარი ვიპოვოთ. იმერეთში არის გარკვეული წარმატებები, განსაკუთრებით იმ გარემოში, რომ ფართოვდება აეროპორტი და უკვე ჩანს, რომ გარკვეული ტენდენცია იქნება იქ ქუთაისის და მის გარემო ფარგლებში, ასევე არის საკმაოდ აქტუალური აჭარის რეგიონი, როგორც მოგეხსენება და სამცხე-ჯავახეთში, როგორც იცით, უკვე მიმდინარეობს ძალიან აქტიური ჩართობა ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებასთან დაკავშირებით და შესაბამისად ჩვენი პროგრამაც აშკარად ამ ტენდენციას ყავთ ბენეფიციარები თუ უკვე ყავს, თუმცა რა თქმა უნდა გვინდა რომ კიდევ უფრო მეტი იყოს, იმიტომ რომ ეს რეგიონი არის გარკვეულწილად რაჭასაც შეეხება ალბათ უფრო მნიშვნელოვანი აღნიშნოთ სხვა ტენდენცია რაჭასთან მიმართებაში, იმიტომ რომ რაჭა არის უფრო თქვათ ეკოტურისტული მიმართულება და საჭირო რომ ამაზე მეტი აქცენტი გაკეთდეს. შესაბამისად ჩვენი მიკრობენეფიციარების კუთხით, აი გესტ-ჰაუსების მოწყობა და სხვა მსგავს შეთავაზებები უფრო დიდი აქცენტია ამაზე გაკეთებული ჩვენი თვალსაზრისით. შესაბამისად გესტ-ჰაუსების თვალსაზრისით ბენეფიციარები მიკროგრანტების კუთხით და ვფიქრობთ რომ როცა გამოცხადება ახალი პროგრამა, რაჭაზეც იქნება ერთ-ერთი დიდი კონცენტრაცია, რომ ჩვენ იქ იქნება უფრო მეტი ადამიანი გავხდოთ ჩვენი ბენეფიციარი განსაკუთრებით ამ საწყის გესტ-ჰაუსების კომპონენტში. შემდეგი კომპონენტი ეს არის გადაიღება საქართველოში, ამაზე გუჩნეთ საუბრობდი ჩვენი მაყურებლისათვის ინფორმაციის სტატისტიკური წარმოვადგინეთ. გარდა იმისა, რომ სექტემბერში კიდევ ველოდებით ჰოლივუდიდან სტუმრებს და ბევრ თქვათ შეთავაზებაზე პასუხს, მონაგარი ამ დროისათვის როგორი არის? შედეგები ასევე გვაქვს საკმაოდ კარგი ამმართველობით 23 პროექტია ჯამში, რომელიც არის ამ პროგრამის შედეგად განხორციელებული, 15 უკვე დასრულდა, დანარჩენს ამჟამად ველოდებით, დაახლოებით 58 მილიონიან ინვესტიციაზეა საუბარი და ამ პროგრამამ უკვე დაახლოებით 8100-ზე მეტი სამუშაო ადგილი შექმნა ქვეყანაში. ვფიქრობთ, რომ ეს არის ერთ-ერთი მოწინავე სექტორი, რომელიც შეიძლება იყოს საქართველოსათვის, რადგანაც მას ჰყავს ძალიან ახლო მომიჯნავე სხვა სექტორები, მაგალითად ტურიზმისთვის შეიძლება იყოს ძალიან წარმატებული და სხვა ინდუსტრიებისათვის. ამჟამად ვფიქრობ და განვიხილავთ იმ შესაძლებლობას, რომ შევქმნათ მეტი საშუალებები კომპანიების, რომ უფრო მეტი გაკეთდეს ამ კუთხით საქართველოში, როგორც არის post production და სხვა კომპანიები შეიქმნას და მოძლიერდეს ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ ვფიქრობთ ჰოლივუდის შემოსვლის შემდეგ საქართველოში, რა თქმა უნდა, აქტუალურობა ამ სექტორის უფრო მკაფიო გახდება და შესაბამისად პროგრამები, პროექტებიც უნდა მოვარგოთ და ამ ტენდენციას აყვეს. ეს რამდენია ჯამურად ინვესტირებული თანხა? 58 მილიონი ლარი არის. რამდენი თუ გადაბრუნება მოუწია? დაახლოებით 54 მილიონი არის კვალიფიციური ხარჯები, რაც კი არის ამ პროგრამის ფარგლებში გათვალისწინებული. რაც შეეხება თქვა გადაიღეს საქართველოს, სანამ შემოვიყვანთ ეს გავალთ ჰოლივუდში და რაღაცა HBO გადაიღებს აქ რაღაც სერიალების ნაწილს, ერთ-ორ სერიას მაინც იმედია მალე, რა ტიპის ინფრასტრუქტურას ვახდენს. მე გულისხმობ, რომ ამ კომპონენტში მნიშვნელოვანია, რომ კადრებიც, რომელიც აქ ადგილობრივი იქნება და რომლის დასაქმებაც თქვა მათ მოუწევთ, იყოს რაღაც ნაწილში გადამზადებული. ხო, ამ 15 გადაღების შედეგად ეს შედეგი თუ დადგა გარდა თქვა ფულისა, რომელიც აქ დაიხარჯა, არის თუ არა თქვა მეტი გამოცდილების შეძენის საშუალება, როდესაც რაღაც გადაღებები მიმდინარეობს. ანუ ამ ნაწილში თუ ემუშავებით production კომპანიებს, რომლებიც ჩართული არიან პროცესში.
აუცილებლად ჩვენი კომუნიკაცია ამ production კომპანიებთან ზუსტად ამითი იწყება, რომ თქვათ ჩვენ შევთავაზოთ და მათ გავაკეთებინათ ზუსტად რა შეთავაზება აქვს საქართველოს. როცა ყავდა HBO-ს და Universal-ის წარმომადგენლები, მათაც აღნიშნეს, რომ მდგომარეობა ქვეყანაში უფრო კარგი დახვდათ და უფრო მეტი პროფესიონალი, ვიდრე შეიძლება მათ წარმომადგენელში ქონოდათ. რა თქმა უნდა, არის გამოწვევები ამ კუთხით, არის გამოწვევები დიდ ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით, რომელიც შეიძლება მასშტაბურ გადაღებებს დაჭიდეს, თუმცა მათივე თქმით იყო, რომ არის კომპანიები, რომლებიც შეიძლება დაინტერესებულები იყვნენ და რომელმაც თვითონ შეიძლება განახორციელონ პოტენციალურად ინვესტიცია იმისათვის, რომ ქვეყანაში არსებული პირობები, თუმცა თუნდაც ის ახალსაყრელი გარემო, დაბალი ფასი, თქვათ, გადაღების წარმოების არის იმდენად დიდი უპირატესობა და ხედავენ იმ პოტენციალს იმ გარემო პირობებსაც ქვეყანას აქვს. ლოგისტიკურადაც ახლოს ანუ ერთმანეთთან ყველაფერი მათ ხარჯებს ძალიან დაუზოგავს და პრინციპში ანუ თუ არ შემოვა HBO და მსგავს დიდი ასე ვთქვათ კომპანია და არ დაიწყეს მასშტაბურ გადაღებებს, ალბათ მზა რაღაცას ვერ დავახვედრებთ, ხო? ანუ ალბათ არც იქნება შეიძლება სწორია მიზანშეწონილი მათი დაინტერესების გარშემო ჩვენ გადავდგათ რაღაც კონკრეტული ნაბიჯები. ანუ ეს უნდა იყოს ან თამხვედრი, ან თქვათ მათ მიერ ინიციირებული რაღაც პროექტები. სწორად აღნიშნეს ლოჯისტიკური ნაწილიც, ან ჩვენ როცა ყავდა HBO-ს და უნივერსიტეტის წარმომადგენლები ყაზბეგში და შემდეგ უცებ ბათუმში და მათ აღნიშნეს რომ უცებ ესე მოკლე დროში შეიძლება წახვიდე უნიკალურად მთიან და ლამაზ რეგიონიდან უცებ ზღვაზე აღმოჩნდე და შემდეგ რა თქმა უნდა თბილისში, რომელსაც თავისი კულტურული დატვირთვა აქვს და ამ ყველაფრის კომბინაცია მათზე საკმაოდ დიდი საბჭოება მოახდინა და ვფიქრობთ რომ ეს არის ის რესურსი, რაც რა თქმა უნდა საქართველოს მუდმივად ექნება და ამის არ გამოყენება თან საინტერესო იქნება ამ რესურსის განმიღებული მე შემოსავლების ასახვა და მე იმედი მაქვს რომ ეს მოხერხდება თუნდაც უკვე მომავალი წლისათვის იმ ანგარიში რომელსაც თქვენ წარმოადგენთ. იქამდე გისურვებ წარმატებას და იმ შედეგებით საქმიანი დილის ეთერში სტუმრობას, რომელსაც უახლოეს მომავალში განაახლებთ. ჩვენ დიდი სიამოვნებით დაგავდებით. სხვათა შორის თონიკე ზირაქიშვილის აწარმოე საქართველოში ხელმძღვანელის მოადგილის სტუმრობის შემდეგ ჩვენ გველოდება აწარმოე საქართველოს კიდევ ერთი ბენეფიციარის შესახებ ისტორია. ეს არის ქალის და მამაკაცის სამოსი ქართულ და საერთაშორისო ბაზრისათვის. არც ისე დიდი ხნის წინ აწარმოეს სუპერ ატლასის პორტფელის სამიზნე და დანიშნულება, რომელიც ყოველდღურად 100-მდე ადამიანს ასაქმებს, საქართველოს ფარგლებს გასცდა. სუპერ ატლასი შეკვეთებს ყოველდღურად გლობალური ბრენდებისაგან და დიზაინერებისაგან იღებს. საბოლოოდ კი ჩვენგან სულ რამდენიმე კილომეტრში შეკერილი ტანის სამოსი საფრანგეთსა და პოლონეთში და იტალიაში ასე მოდის კვირაულებზეც ხდება. მოკლედ ანუკა ჯოხაძის მიერ მომზადებული სიუჟეტი უნდა ვნახოთ. სამკერვალო ფაბრიკა სუპერ ატლასი ბაზარზე გამოჩნდა 2018 წლის დეკემბრიდან. უცხოელი დამკვეთებისგან აბსოლუტურად მოდის შექმნილი მოდელი თავისი კონსტრუქციით, თავისი ფურნიტურით, მასალით, ჩვენ უწევთ მომსახურებას და მათ ჩვენი მიერ შექმნილი პროდუქციის ხარისხი აკმაყოფილებთ, რაც არის მოთხოვნადი. ანჟელა, ნინო, ტექნიკური შეფასება. კონკურენციის მხრივ ძალიან დიდი მაჩვენებელია ბაზარზე, მაგრამ აქ ყველაზე დიდი მნიშვნელობა ენიჭება პროდუქციის შექმნის ხარისხს და ამ კუთხით მუშაობთ, რომ უფრო მეტი სერვისები დავხვეწოთ და მივაწოდოთ ჩვენს დამკვეთებს. წარმოებაში ასევე გვაქვს ეგრეთ წოდებული fashion ხაზი, სადაც იკერება ინდივიდუალური მოდელები, რომლებიც შემდეგ მიდის საზღვარგარეთ გამართულ მოდის კვირეულებს. ამ ეტაპზე მუშაობთ კონკრეტულად 3 ბრენდთან. დღეისთვის ჩვენს კომპანიაში დასაქმებულია 100-მდე თანამშრომელი, მაგრამ როგორც ესეთი ადგილობრივ ბაზარზე პროფესიონალი კადრის მოპოვება არის რთული, ამიტომ ჩვენ შევქმნით ესეთი სისტემა, რომ სურვილებს ადგილზე შევასწავლით კერვას და შემდეგ ვასაქმებთ. დატვირთვა გვაქვს ძალიან მაღალი. იმდენად დატვირთულები ვართ, რომ სამუშაო საათების გაზრდაც გვიწევს ეგ განაკვეთური ანაზღაურების ხარჯზე. არის შემთხვევები, რომ კვირა დღესაც გვიწევს მუშაობა, მოთხოვნა დიდია. აქტიურად ვართ ჩართული და ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს სხვადასხვა უცხოურ კომპანიებთან. თოლოს ჩვენ მქონდა იდეა, ბიზნეს გეგმა, ხოლო არ იყო რესურსი ამის განხორციელებისათვის, რაც დაგვეწყო ხმარა აწარმოე საქართველო, მან დაგვაფინანსა და ის ყველაფერი, რასაც დღეს ხედავთ, ეს არის აწარმოე საქართველოს დახმარებით. აწარმოე საქართველოსგან მიღებული თანხით შევიძინეთ მანქანა დანადგარები, რომელიც ჩამოვიტანეთ საზღვარგარეთიდან, არის უახლესი მოდელები, რომლებმაც დასაქმებულ ადამიანებს შრომის დატვირთვა შეუმსუბუქა და ასევე გააუმჯობესა პროდუქციის შექმნის ხარისხი. სამომავლო გეგმას რაც შეეხება, ვცდილობთ, რომ შევქმნათ საკუთარი ბრენდი, რომელიც ადგილობრივ
ბაზაზე და საზღვარგარეთ გახდება ცნობილი. ასევე განვითარების კუთხით ყოველდღიურ რეჟიმში გვაქვს მოლაპარაკებები უცხოელ დამკვეთებელთა ცნობილ ბრენდებთან, რომლებთანაც გვინდა რომ ჩვენი ქვეყანა გახდეს უფრო მიმზიდველი და ცნობადი. და მომავალში გეგმავთ დაახლოებით 2 თვის ვარაუდით, რომ ჩვენი რაოდენობა დასაქმებული თანამშრომლების გავზარდოთ 400 თანამშრომლამდე. ადგილობრივი ბიზნესის განვითარებისთვის მსგავსი პროექტების განხორციელება არის ძალიან კარგი, რადგანაც ვითარდება ქვეყნის ეკონომიკა, არის მეტი დასაქმებული ადამიანი და ქვეყანა ცნობადი ხდება საერთაშორისო ბაზარზე. ლონდონში TPC-ის Capital Market Days დღეა დღეს, სადაც TPC-ის top management-ის წარმომადგენლები ინვესტორებს და ანალიტიკოსებს შეხვდებიან და მათ ბანკის ფინანსურ შედეგებს, სტრატეგიას და სამმავლო გეგმებს წარუდგენენ. ყველა დეტალის გამხელის საშუალება რამდენად გვექნება არ ვიცი, მაგრამ საინტერესო ამბებს რომ უწყობთ ელენე კვანჯელაშვილი მოგოწვის ლონდონიდან, ამას გიანონსებთ, ხოლო ანალიტიკის ეთერები ლონდონიდან გველოდება და იქამდე საქმიანი დილის მაყურებლისათვისაც მოკლე მიმოხილვით გვერდება ელენე პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით. დიახ, ანა ბექა, მოგესალმებით. მე და გიორგი ჟივიძე უკვე ლონდონში ვართ. აქ ცოტა არ იყოს ცივა, მაგრამ ჩვენ მზად ვართ მუშაობისთვის. ცოტა ხანში დავიძრებით ალბათ უკვე ლონდონის საფონდო ბირჟისკენ, სადაც TBC ჯგუფი ინვესტორთა დღეს გამართავს. ლონდონის საფონდო ბირჟის ოფისში სხვადასხვა ქვეყნის 120-მდე ანალიტიკოს, ინვესტორს და ფინანსური სფეროს წარმომადგენელს ელოდებიან. ცნობილი მოვლენების შემდეგ, რაც TBC ბანკის მხრიდან მილიონიანი ჯარიმის გადახდით და ამ ჯარიმის გადახდის შემდეგ ინტერესთა კონფლიქტის ნაწილში ეროვნულ ბანკთან დავის სრულად ამოწურვით დასრულდა ცხადია ჩვენთვის ბიზნეს მედიასთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ თუ რა მელოდინები, რა ინტერესები არსებობს ინვესტორების მხრიდან TBC ბანკთან დაკავშირებით და მოხარულები ვართ რომ ამაზე უშუალო დაკვირვების შესაძლებლობა გვეძლება. როგორც იცით, ინვესტორებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ მათ უკვე დეტალური კითხვები დაუსვან კონკრეტულად იმ მიმართულებების ხელმძღვანელებს TBC ბანკში, რაც მათ აინტერესებთ და ეს უკვე მოხდება მას შემდეგ, რაც TBC ბანკის მენეჯმენტის წარმომადგენლები და ისინი პრაქტიკულად სრულად არიან დღეს წარმოდგენილები აქ ლონდონში ინვესტორებისთვის, ანალიტიკოსებისთვის და ფინანსური სფეროს სხვა წარმომადგენლებისთვის დეტალურ პრეზენტაციებს გამართავენ სხვადასხვა მიმართულებით. მე ერთს გეტყვით, რომ საუბარი ასევე შეეხება ორ ახალ ბაზარზე TBC ბანკის ინტერესებს და TBC ბანკის განვითარების პერსპექტივებს უფრო დეტალურად ამ თემებზე და ასევე უფრო დეტალურად როგორც ინვესტორების, ასევე თავად ბანკის მენეჯმენტის წარმომადგენლების შეფასებებს შეგიჯამებთ ოდნავ მოგვიანებით დღეს გვიან საქმის კურსში, ხვალ დილიდან საქმიან დილაშიც და ანალიტიკაშიც ანალიტიკა მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ გავა პირდაპირ ეთერში ლონდონიდან და საქმიან დილაშიც ჩვენ უკვე უფრო დეტალურად ვისაუბრებთ იმ პირველ შეფასებებზე და მოლოდინებზე, რაც TBC ჯგუფს და ლონდონის საფონდო ბირჟის ოფისში შეკრებილ ინვესტორებს თუ სხვა სპეციალისტებს ექნებათ უკვე ინვესტორთა დღესთან დაკავშირებით. ასევე ძალიან საინტერესო არის ჩვენი აზრით ის პრეზენტაციებიც, განსაკუთრებით პრეზენტაციები, რომლებიც ეხება TBC ბანკის განვითარების სტრატეგიას და ასევე იმ ინოვაციურ მიდგომებს, რომლებსაც TBC ბანკი ნერგავს. მაგალითად, ეს არის პირველი სრულად ციფრული ბანკის ფეისი, ან თუნდაც იგივე agile სტრუქტურა, მოკლედ სასაუბრო, შესაჯამებელი და გასაანალიზებელი ბევრი გვექნება ამ რამდენიმე დღის განმავლობაში და ცხადია ჩვენ შევეცდებით საქმის კურსში ჩავაყენოთ დეტალურად ჩვენი მაყურებელი სხვა საინტერესო თემებით, რა თქმა უნდა, ლონდონიდან. მადლობა ელენე, მოკლედ Capital Market Days შეჯამებას ველოდებით ელენესაგან დღეს ანალიტიკას წამყვანისგან საქმის კურსის ეთერში და ხვალ ანალიტიკა გავა ლონდონიდან. ძალიან საინტერესო ამბები გველოდება, გარდა იმისა, რომ თვითონ ამბავი ცალსახად მნიშვნელოვანი არის ქვეყნის ერთ-ერთი წამყვანი
წამყვანი და ნომერ პირველი ბანკის Capital Market Day მნიშვნელოვან ინფორმაციას მოგცემს საქმიან მაყურებლებთან გასაზიარებლად, ასევე საინტერესო იქნება თავად ეთერებიც. მოკლედ, აუცილებლად დაუდოთ ხვალ ანალიტიკას ეთერს და არც საქმიანი დილა უნდა გამოგრჩეთ, თუმცა დღევანდელ ეთერში კიდევ არაერთი საინტერესო ამბავი გელდება და რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაარჩენი ყველაფერი. რუბრიკის სპონსორია Dreamland Oasis ჩაქვი. საქმიანი დილის ეთერში ტრადიციული property ბლოკი იწყება. ლიკა ქარდავა და property Georgia საქმიანი მაყურებლებისათვის ამჯერზე სასტუმროების განახლებულ ფასებს და ბაზრის ტენდენციებს გაგოცნობენ. ვიდრე დირსის კომპლექსიდან ლიკა სტუმართან ერთად საინტერესო ამბებს მოგუყვება, სწორედ განახლებული რიცხვები უნდა წარმოგიდგინოთ. ლიკა დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს ყველაზე მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსიდან, დირსის ტერიტორიიდან, კერძოდ ბულვარიდან. დღეს წარმოგიდგენთ Property Georgia-ს მიერ მომზადებულ კვლევას, რომელიც ეხება სასტუმროებს, თბილისში მდებარე სასტუმროებს, სხვადასხვა კლასის, სტანდარტულ ორადგილიანი ნომრების ფასების რეიტინგს. აღსანიშნავია, რომ კვლევაში ყველაზე ძვირადღირებულ სასტუმროებს შორის ივნისის თვეში პირველ ადგილს სასტუმრო სტამბა $290 იკავებს, სადაც ერთი ორადგილიანი ნომრის ფასი გასულ თვესთან შედარებით გაზრდილია 32%-ით. ყველაზე ძვირადღირებული სასტუმროების რეიტინგში შემდეგ პოზიციებს იკავებს თბილისი მარიოტი, სასტუმრო რადისონ ბლუ ივერია, სასტუმრო ბილტმორი, ქორთიარდ მარიოტი და რუმსი. როგორც ეკრანზეა ნაჩვენები, მოცემული აღნიშნულ სასტუმროებში ფასები მერყეობს $190 ამერიკული დოლარიდან $256 ამერიკულ დოლარამდე. ამავე სასტუმროებში გასულ თვესთან შედარებით ფასების მაჩვენებელი შემცირებულია 10%-დან 1%-მდე ფარგლებში. აღსანიშნავია, რომ 27%-ით არის მომატებული ფასი სასტუმრო ამბასადორში, კერძოდ $183 ამერიკულ დოლარამდეა გაზრდილი ფასი, ხოლო სასტუმრო შერატონ მეტეხში ფასი გასულ თვესთან შედარებით კიდევ უფრო ხელმისაწვდომია და $156 ამერიკულ დოლარს შეადგენს. ფასების რეიტინგს თუ მივყვებით, კლების მიხედვით სასტუმრო მუზეუმში და სასტუმრო მოგში ფასები დაახლოებით 25%-მდეა ივნისის თვეში შემცირებული და შესაბამისად $88-დან $100 ფარგლებში მერყეობს. სასტუმროების ფასების რეიტინგში ყველაზე ბიუჯეტური სასტუმროების სამელს ვერე პალასი, სასტუმრო კოპე, თბილოტელ თბილისი ინაწილებენ, სადაც ფასი გასულ თვესთან შედარებით 14%-მდეა შემცირებული და 47 ამერიკული დოლარიდან 60 ამერიკულ დოლარამდე მერყეობს. ასე გამოიყურება დღევანდელი მიმოხილვა, რომელიც Property Georgia მოამზადა და რომლის წარმდგენია კომპანია Dreamland Oasis ჩაქვი, რომელიც ყველაზე მასშტაბური კომპლექსია შავი ზღვის სანაპიროზე, როგორც საცხოვრებელი, ასევე დასასვენებელი კომპლექსი. დღეისთვის ეს იყო სულ რამოდენიმე წამში ჩვენს ძალიან საინტერესო სტუმართან შემოგიერთდებით, გაცნობებთ, რომ ვიმყოფებით დირსის ბულვარის ტერიტორიაზე. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მაყურებელს დირსის არაჩვეულებრივი ტერიტორიიდან, ბულვარიდან. ჩვენი სტუმარია საქართველოს პროექტების მართვის ინსტიტუტის დამფუძნებელი და პრეზიდენტი ლელა მაჩაიძე. ლელა, ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიმასპინძლე ჩვენს ახალ ლოკაციაზე დირსის კომპლექსში და ჩვენთან ერთად ისაუბრებ ისეთ აქტუალურ თემაზე, როგორიც არის პროექტების მართვა. დავიწყოთ პროექტების ინსტიტუტის, მართვის ინსტიტუტის დაფუძნების ისტორიიდან. საიდან შეიქმნა ეს იდეა, როგორ ასე ვთქვათ, დაიწყო ეს ყველაფერი და რა ეტაპზეა დღეს პროექტების მართვის ინსტიტუტი? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად სასიამოვნოა აქ ამ ბულვარში ყოფნა. პროექტების მართვის ინსტიტუტის თბილისის საქართველოს წარმომადგენლობა დიდი ხანი არ არის, რაც დაარსდა და მის დაარსებაზე მუშაობა დაიწყო 10-მა მოხალისე პროექტის მენეჯერმა, პროფესიონალმა პროექტის მენეჯერმა ჯერ კიდევ 2015 წელს.
გრძელი გზა გამოვიარეთ, ასე ვთქვათ, ამ წარმომადგენლობის შექმნის რამდენიმე ციკლი გავიარეთ და მოვედით იქამდე, რომ საბოლოოდ ოფიციალურად დავაფუძნეთ შარშან წარმომადგენლობა და ეხლა ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო განვითარდეთ თვითანამშრომლობ სხვადასხვა უწყებებთან და ორგანიზაციებთან და ხელი შეუწყოთ პროექტების მართვის სტანდარტების და მეთოდოლოგიების დამკვიდრებას საქართველოში. თვითონ პროექტის მართვის ინსტიტუტის მთავარი ღირებულებაც სწორედ ეს არის, რომ პროექტის მართვის შესახებ ცოდნა გაავრცელოს, პროექტის მენეჯერის პროფესიის ცნობადობას ხელი შეუწყოს და რაც მთავარია, პროექტები იყოს ეფექტურად მართული და კიდევ უფრო ნაკლები დანახარჯით და დროში ჩავეტიოთ. ლელა, ვფიქრობ, რომ ძალიან სასარგებლო წამოწყება ალბათ ყველა სექტორისთვის და განსაკუთრებით ვინაიდან ჩვენ უძრავი ქონების სექტორს წარმოვადგენთ დღეს, აი ამ სექტორის ჭრილში პროექტების ეფექტიანი მართვა ძალზედ კრიტიკულ მნიშვნელობას იძენს. თქვენ დღეს ინსტიტუტის გადმოსახედიდან, რაკურსიდან როგორ აფასებთ, რა გამოწვევებია სამშენებლო დეველოპერულ სექტორში პროექტების მართვის თვალსაზრისით, რა დონის სპეციალისტები გვყავს და რა შესაძლებლობები არსებობს მათთვის, რომ მათმა პროფესიონალიზმმა აიწიოს და ასე ვთქვათ, პროექტების მართვა უფრო ეფექტიანი გახდეს, ვთქვათ, ვადებში კონტროლირება, ნაკლები დანახარჯებით მოხდეს მათი იმპლემენტაცია. აი ამ კუთხით თქვენი როლი და ჩართულობა და დაკვირვებები ასევე როგორია? უძრავი ქონებისთვის, დეველოპერებისთვის პროექტების მართვა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება, რადგან პროექტის ეფექტურად მართვაზე დამოკიდებულია მოგებაც, დამოკიდებულია რამდენად ნაკლებ ფასად შევძლებთ ამ პროექტის გაკეთებას, რამდენად ჩავეტევით დროში. ნებისმიერი პროექტი, რომელიც კარგად არის დაგეგმილი, წამოწყების ეტაპიდანვე კარგად არის შეფასებული, ასე ვთქვათ, რისკები, მე როგორ ხდება ამ პროექტის დაგეგმვა, ეტაპების მიხედვით. სამწუხაროდ, ჩვენ საქართველოში არ გვაქვს არანაირი კონკრეტული სტატისტიკური მონაცემი ამის შესახებ. ამ სფეროს ჭრილში თუ ზოგადად სხვადასხვა სექტორშიც არ არის კონკრეტული სტატისტიკური მონაცემები, რამდენი პროექტი მიმდინარეობს მთლიანად საქართველოს მასშტაბით, რამდენი პროექტი სრულდება ვადაში, რაც დავგეგმეთ, რამდენი პროექტი დასრულდა ბიუჯეტში. უძრავი ქონების ბაზრის მიმართულებითაც გულისხმობ. ასევე სამწუხაროდ არ არის ზოგადად ესეთი საერთო სტატისტიკის მაჩვენებელიც, რომ რა მდგომარეობა გაქვს დღეს საქართველოში. ერთ-ერთი მთავარი მიმართულება, რაზეც ვფიქრობ, რომ უნდა გამახვილდეს ყურადღება, ეს არის პროექტების მართვის ცოდნის ამაღლება. ნებისმიერ პროფესიას, რომელსაც მოქალაქე იძენს, რომელსაც მე აპირებს, რომ იმუშაოს, მაგალითად ინჟინერი, ექიმი სწავლობს რამდენიმე წლის განმავლობაში. დღეს გვაქვს ისეთი სიტუაცია, რომ გვყავს ძალიან ბევრი პროექტის მენეჯერი, რომლებიც არიან თვითნასწავლები, რომლებმაც თვითონ შეიძინეს წლების განმავლობაში თავისი გამოცდილებით, წაიკითხეს იქ ვიღაცას კითხეს, მაგრამ როგორც ასეთი მეთოდოლოგიით, სტანდარტით მიღებული ცოდნა, როგორც ასეთი ძალიან ნაკლებია. რა თქმა უნდა, გვყავს ძალიან ძლიერი პრაქტიკოსი პროექტის მენეჯერები. გვყავს ასევე პროექტის მართვის პროფესიონალის ესეთი ხარისხია, ძალიან საინტერესო, რომელიც გლობალურად აღიარებულია. ამ ხარისხის მფლობელებიც გვყავს, მაგრამ მინდა გითხრათ, მფლობელია თუ არსებობს ამის სტატისტიკა საქართველოში სერტიფიცირებული პროფესიონალი პროექტების მენეჯმენტით მართვის მიმართულებით. ამ ხარისხის მფლობელი საქართველოში ამ ეტაპისთვის გვყავს 60 ადამიანია. სტატისტიკისთვის მინდა გითხრათ, შედარება თუ შევედრებით იგივე კავკასიის რეგიონს, ხო? რა ხდება იგივე სომხეთში, რა ხდება აზერბაიჯანში, მეზობელ ქვეყნებში. ბევრი რეიტინგი, რომელსაც ესე ვთქვათ, გლობალურად ტარდება, ყოველთვის ვუსწრებთ სხვა ქვეყნებს, ბევრი მაჩვენებლით, ხო? სამწუხაროდ აქ არ გვაქვს ეს საქმე, ესე მთლად კარგად. სომხეთში ამ მომენტისთვის არის 156 პროექტის მართვის პროფესიონალი, აზერბაიჯანში არის 115, როცა ჩვენ გვყავს 60-მდე. ამ 60-დან დაახლოებით 15-მდე არის არასაქართლოს მოქალაქე. ეს ის ხალხია, რომლებმაც აქ აიღეს პროექტის მართვის პროფესიონალის ხარისხი. ლელა, ერთი კითხვა გამიჩნდა, უნდა იყოს თუ არა, ვთქვათ, ქვეყნის პრეზიდენტი, მინისტრები, მინისტრების მოადგილეები, სერტიფიცირებულები უნდა იყვნენ თუ არა და უნდა აკმაყოფილებდნენ თუ არა პროექტის მენეჯერის, ასე ვთქვათ, მოთხოვნებს, რადგანაც ნებისმიერი მასშტაბის პროექტის მართვა დაწყებული, ვთქვათ, განათლებას, როცა გეგმავ ადამიანი, დასრულებული სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის პროექტების მართვით, ალბათ მოითხოვს გარკვეული უნარჩვევების და საერთაშორისო და ესეთი სტანდარტების ცოდნას. ამ კუთხით როგორია თქვენი დაკვირვება და ამ ჭრილში თქვენი გეგმები
როგორია სამომავლო? პროექტის მართვის და პროგრამის მართვის შესახებ ცოდნა სჭირდება ნებისმიერ დონეზე. ბაღის მასწავლებელსაც კი სჭირდება, სულ ვიტყვი ხოლმე, რომ აი მაგალითად ზეიმი, რომელსაც ვატარებთ, ესეც ჩვეულებრივი ერთ-ერთი პროექტია და საკმაოდ მნიშვნელოვანი ბავშვებისთვის, ხო? აუცილებელი პირობაა, რომ ძალიან მაღალ დონეზეც, სამთავრობო დონეზეც იყოს განათლება პროექტის მართვის მიმართებით. მაგალითად მოვიყვან, მაგალითად 2015 წლის 14 დეკემბერს ბარაკ ობამამ ხელი მოაწერა აქტს, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ნებისმიერ სახელმწიფო სექტორში მაღალ პოზიციაზე მყოფი ადამიანი აუცილებლად უნდა იყოს ოფიციალურად განათლების პროექტის მართვის განათლების მფლობელი. ეს აქტი არსებობს ესეთი საუკეთესო პრაქტიკები არსებობს. არსებობს სახელმძღვანელოები, რომლის მიხედვითაც სარგებლობენ სხვადასხვა უწყებები. არის უწყებათა შორისი საბჭოს გამოცდილება, რომლებიც აკოორდინირებენ და ნებისმიერი პროექტის პროგრამის მართვა ხდება თანმიმდევრულად სტანდარტების შესაბამისად და ეს რა თქმა უნდა გაზრდის ეფექტურობას, შედეგიც უკეთესია, ხარისხი აიწევს, როდესაც კარგად, ასე ვთქვათ, ვაკონტროლებთ. ძალიან კარგი, ლელა, დარწმუნებული ვარ, რომ პროექტების მართვის ინსტიტუტი საქართველოს წარმომადგენლობა შეძლებს და ესეთ ეფექტიან კომუნიკაციას და საქმიან, ასე ვთქვათ, თანამშრომლობას დაამყარებს როგორც სახელმწიფო სტრუქტურებთან, ასევე კერძო სექტორთან. დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი იყავი, გვესტუმრე დირსის არაჩვეულებრივ კომპლექსში წარმატებას გისურვებთ. მაყურებელს კი დავემშვიდობები და ტრადიციულად ვუსურვებ გონივრულ ინვესტიციას უძრავქონებაში. მადლობა ლიკას და მის სტუმარს ლელა მაჩაიძეს პროექტის მართვის ინსტიტუტი თბილისის საქართველოს წარმომადგენლობის დამფუძნებელს და პრეზიდენტს მასპინძლობდით საქმიანი დილის ბოლო ბლოკში პროფეტი ჯორჯიას დამფუძნებელთან ერთად. ასე იყო დღევანდელი საქმიანი დილის ეთერი. ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს. ბედნიერ დღეს გისურვებთ და წინ გავდებათ საქმის კურსის გამოშვებები ბეკაბაციკაძესთან ერთად ნახვამდის.